მშვიდობის საქმიანი 3 აპრილს ვიწყებთ Pirvelis მაყურებლებისათვის BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად. საქართველოს პარლამენტი ახალ საბაჟო კოდექსზე მუშაობს. მთავრობის საკანონმდებლო პაკეტი დეპუტატებს პირველი მოსმენით ფინანსთა მინისტრის მოადგილემ ლაშა ხუციშვილმა წარუდგინა. ამ პროექტის მიხედვით უქმდება რეექსპორტის სასაქონლო ოპერაცია და რეექსპორტის განხილვა, როგორც საქონლის მარტივი დამუშავება ისე მოხდება. აღარ იქნება საჭირო რეექსპორტის დეკლარაციის წარდგენა და შესაბამისი საფასურის გადახდა. მარტივდება საქონლის დროებით შენახვის დასრულება და მარტივდება თავისუფალი ზონის პროცედურის დასრულებაც. სოციალური მომსახურების სააგენტომ სამუშაოს მაძიებელთა პროფესიული მომზადება გადამზადების და კვალიფიკაციის ამაღლების სახელმწიფო პროგრამის ახალი ეტაპი დაიწყო. ამ პროგრამაში ჩართვის მსურველებს რეგისტრაცია 15 აპრილის ჩათვლით შეეძლებათ. სწავლის პროცესი კი სწორედ 15 აპრილს დაიწყება. სასოფლო-სამეურნეო მექანიზაციის შესყიდვის ხელშემწყობ სახელმწიფო პროგრამაში განცხადებების მიღება დაწყებულია. პროგრამის ფარგლებში ერთ ბენეფიციარზე სააგენტოს თანადაფინანსების მოცულობა შესაძლებელი სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის ღირებულების არაუმეტეს 50%-ისა, მაგრამ არაუმეტეს 150.000 ლარის ტოლი უნდა იყოს. ივნისიდან აზერბაიჯანი კარბამიდის ექსპორტს იწყებს. სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრი მიიჩნევს, რომ სახელმწიფო ამ ტიპის ტვირთის საქართველოს დერეფანში მოზიდვით უნდა დაინტერესდეს. სოციალურმა მუშაკებმა გაფიცვა შეწყვიტეს და განაცხადეს, რომ პროფესიული კავშირის შექმნის შესახებ გადაწყვეტილება მიღებულია. თბილისის ცენტრალურ უბნებსა და ტურისტებისათვის განკუთვნილ მიმზიდველ ადგილებში კვების ობიექტებზე დარღვევების შემცირდა, თუმცა 51 კვების ობიექტიდან 12-ში კრიტიკული შეუსაბამობა ბოლო მოკვლევისას მაინც დაფიქსირდა. დედაქალაქში აუტიზმის ეროვნული ცენტრის მშენებლობა იწყება. თბილისის მერის ცნობით, ამ მიზნით დედაქალაქის მერიამ ფონდს პროექტის განსახორციელებლად 2 ჰექტარი მიწის ნაკვეთი გადასცა. ქობულეთში ახალი სასტუმროს ასაშენებლად აჭარის მთავრობა ინვესტორს ეძებს. დავით აღმაშენებლის გამზირზე მდებარე ქონების საწყისი ფასი 4,5 მილიონი ლარია, ვაჭრობის ბიჯი კი 100.000 ლარი. ირლანდიური ლოუკოსტერი რეინიარი იმ 9 ნახშირზე მომუშავე თბო ელექტროსადგურთა რიცხვს დაემატა, რომლებიც ევროკავშირში ჰაერს ყველაზე მეტად აბინძურებენ. საქართველოს საფონდო ბირჟაზე კი ობლიგაციებით ვაჭრობა გააქტიურდა. საფონდო ბირჟაზე ეგრეთ წოდებული ფიქსინგის გზით ქართული კომპანიების ბონდებზე 11.400.000 დოლარის გარიგებებია დადებული. 2018 წლის ამავე პერიოდში თითქმის 4-ჯერ ნაკლები იყო და ის მხოლოდ 2.900.000 დოლარს უტოლდებოდა. მშვიდობისა 7.7 მილიონიანი მოსახლის დედამიწის განსაკუთრებულად საქმიან მაყურებელს დიახ ზუსტად ამდენია პლანეტის მაცხოვრებელთა რაოდენობა, რომელიც 2019 წელს არის აღწერილი. ნოდანდუბაძის ლიტერატურული გმირების რაოდენობა რამდენი იქნება წილობრივად არ ვიცი, მაგრამ 2050 წლისათვის დედამიწელთა რაოდენობა, როგორც ამბობენ, 9.7 მილიონს მიაღწევს. დღეისთვის მსოფლიოში შობადობის დონე ერთ ქალზე 2,5 ბავშვია, 2030 წლისათვის კი 2.4 გაიზრდება. ამ პროგნოზის თანახმად 2050 წელს მსოფლიოს მოსახლეობის 70%-ზე მეტი ცხოვრობს იმ ქვეყნებში, სადაც შობადობის საერთო მაჩვენებელი იმ დონეზე დაბალი იქნება, რაც აუცილებელია მოსახლეობის გამრავლებისათვის. რაც შეეხება 65 წლის და უფროსი ასაკის ადამიანებს, მათი წილი მოსახლეობის საერთო რაოდენობის მიხედვით მზარდია. დღეს მათი რაოდენობა ევროპაში 19%-ია, ჩრდილოეთ ამერიკაში კი 16%-ს უდრის. 2050 წლისათვის ეს მაჩვენებელი შესაბამისად 28%-მდე და 23%-მდე გაიზრდება. ანუ მოსახლეობის დაბერება სწორედ ამას ეძახიან. ისიც მოსალოდნელია, რომ ამ პერიოდში ხანში შესული მოსახლეობის წილი აზიაში, ლათინურ ამერიკასა და კარიბის აუზში გაიზრდება დღევანდელი 8%-დან 18%-მდე. აფრიკაში, სადაც ყველაზე ახალგაზრდა მოსახლეობა ცხოვრობს, 2050 წლისათვის ხანდაზმულების რაოდენობა 9%-ს მიაღწევს. დღეს მსოფლიო მოსახლეობის 56%
15%, სხვათა შორის ქალაქებში ცხოვრობს. 2050 წლისათვის კი ურბანიზაციის მაჩვენებელი კიდევ უფრო მაღალი იქნება და 68%-ს მიაღწევს. ბოლო 25 წლის განმავლობაში მსოფლიოში მნიშვნელოვნად ამაღლდა მოსახლეობის კეთილდღეობის დონეც, შემცირდა ადამიანების რაოდენობა, რომლებიც უკიდურესი სიღატაკის პირობებში ცხოვრობენ, განსაკუთრებულად გაზრდილია სიცოცხლის ხანგრძლივობა. 1994-2019 წლების პერიოდში 5 წლამდე ასაკის ბავშვების სიკვდილიანობა 54%-ით არის შემცირებული. მსოფლიოში სიცოცხლის მოსალოდნელი ხანგრძლივობა კი 94 წელს 65 წლამდე იყო, 2019 წელს კი ის 72 წელს აჭარბებს. 2030 წლისათვის კიდევ მოიმატებს საშუალო სიცოცხლის ხანგრძლივობა. ეს რიცხვები და ანალიზი ჯამში გაეროს 51 სესიისათვის არის მომზადებული, რომელიც ნიუ-იორკში გაიხსნა დაახლოებით დღე-ნახევრის წინ და სწორედ მათ მიერ მოწოდებულ ინფორმაციებს ეყრდნობა. ამ სტატისტიკასთან პირდაპირ კავშირში არ არის, მაგრამ საქართველოს დემოგრაფიულ მონაცემებს და სახალხო დამცველის ანგარიშს თუ ჩავხედოთ, ძალიან საინტერესო ფაქტებს ამოიკითხავთ, რომელიც სულ რამდენიმე დღის წინ არის გამოქვეყნებული და ყურადღებას ერთი მნიშვნელოვანი ამბავი აუცილებლად მიიპყრობდა, მათ შორის ჩვენი მაყურებლებისას. თემას თუ ვერ გავშვით, უბრალოდ ისე დასამახსოვრებლად მოკლე მონაცემები მაინც მინდა რომ გაგაცნოთ. ომბუდსმენის ახალ საპარლამენტო ანგარიში ნათქვამი არის, რომ 18 წლამდე პირთა ქორწინების რეგისტრაციის აკრძალვის მიუხედავად პრობლემურია ფაქტობრივი თანაცხოვრების შემთხვევები და ამ ანგარიში ასევე მითითებულია, რომ 2018 წელს მშობლად 7-15 არასრულწლოვანი დედა და 23 არასრულწლოვანი მამაა დარეგისტრირებული. სახალხო დამცველის მიერ შესწავლილ საქმეებში პრობლემად არის გამოკვეთილი სისხლის სამართლის კოდექსის 140 მუხლის პრაქტიკაში აღსრულებაც. ეს მუხლი კი ყოველგვარი გამონაკლისის გარეშე ითვალისწინებს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას სრულწლოვანისათვის 16 წელს მიუღწეულ პირთან სქესობრივი კავშირის დამყარების გამო. ამავე ანგარიშის მიხედვით შესწავლილმა საქმეებმა აჩვენა, რომ პრობლემა სამართალდამცავ უწყებებს, სოციალურ სამსახურსა და ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებს შორის კოორდინირებულ თანამშრომლობაში. სოციალური სააგენტოს ინფორმაციით 2018 წელს ადრეულ ასაკში ქორწინების სულ 115 შემთხვევა იყო შესწავლილი, მაშინ როდესაც განათლების სამინისტროს წერილით ადრეულ ასაკში ქორწინების მიზეზით სკოლამ გაცილებით მეტმა პირმა მიატოვა. საქართველოს სახალხო დამცველის მიერ შესწავლილი საქმეებიდან კი დგინდება, რომ ზოგიერთი სკოლა მაგალითად მალავს საერთოდაც ადრეული ქორწინების ან ნიშნობის შემთხვევებს და სათანადოდ არ აღრიცხავს სკოლაში გოგონების გამოუცხადებლობის ფაქტებს და მიზეზებს. ომბუდსმენი წერს, რომ ეთნიკური უმცირესობით დასახლებულ რეგიონებში კიდევ უფრო გადაუჭრელია პრობლემა გოგონების ქორწინების მიზნით თავისუფლების უკანონო აღკვეთის შემთხვევები. საქმეების შესწავლის შედეგად ისიც ჩანს, რომ ეთნიკური უმცირესობების შემთხვევაში ამ კონკრეტულ დანაშაულთან მიმართებაში მკაცრი პოლიტიკა არ ტარდება. ანგარიში იმასაც წაიკითხავთ, რომ ზოგიერთი გოგო სკოლას სწორედ მოტაცების შიშის გამო ტოვებს. სახალხო დამცველი წერს, რომ ადრეულ ასაკში ქორწინების პრაქტიკასთან ერთად გამოწვევად რჩება არასრულწლოვანი გოგონების ნიშნობა, რომელიც სისხლის სამართლის კოდექსის 150 მუხლით დასჯადიერი და ის გულისხმობს ქორწინების იძულებას. შინაგან საქმეთა სამინისტრო კი ამასობაში აღნიშნავს მათ მიერ მოძიებულ ინფორმაციაში, რომ გამოძიება მოჰყვა 16 შემთხვევას დაფიქსირებულს, ხოლო 5 შემთხვევაში სისხლის სამართლებრივი დევნაც არის მსგავსი კვალიფიკაციების შემთხვევაში დაწყებული. რატომ არის ახლა ეს ყველაფერი მნიშვნელოვანი ინფორმაცია? გარდა იმისა, რომ ბავშვთა უფლებების მხრივ სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს, ალბათ არც იმის დავიწყება იქნება კარგი, რომ ადრეული ქორწინება და ადრეულ ასაკში მიღებული მშობლის სტატუსი უმეტ შემთხვევაში, როგორც თავად ამ ინფორმაციაშიც ნახავთ, განათლებაზე უარის თქმას გულისხმობს. და თუ ეს ასე ხდება, ეს თავის მხრივ იმას ნიშნავს, რომ პროცენტულად ქვეყანა ან ამ ქვეყნის ეკონომიკა კარგავს თაობებისაგან ეკონომიკურ ზრდაში სრულფასოვანი მონაწილეობის შესაძლებლობას. ცნობია რა მომრჩევლად და პასუხისმგებლიან მოქალაქეს. მოკლედ, ბევრი მხრივ მნიშვნელოვანი საკითხი არის და იმედი მაქვს, რომ უახლოეს მომავალში უკეთესი სტატისტიკის გაცნობის შესაძლებლობა იქნება. პასუხისმგებლობები და კანონმორჩილება კი მნიშვნელოვანი ბევრი სხვა მიზეზის გამო ბოლო დღეებში ისანში განვითარებული მოვლენების პარალელურადაც ალბათ გაგახსენდებოდათ. 4 დღის წინ სამშენებლო კომპანია ას ჯორჯია დილსის საცხოვრებელ კორპუსში დევნილების შეიჭრნენ. როგორც კომპანია გვაწვდის ინფორმაციას, ამ ეტაპზე 2 კორპუსის 5 სადარბაზო იყო დაკავებული. თუმცა წუხანდელი მოვლენებიდან გამომდინარე, მათი ნაწილი უკვე გამოსულია კორპუსებიდან, ნაწილთან მოლაპარაკებებს ისევ აგრძელებს ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლობა. ადგილზე ეს დღეები სამართალდამცველებიც მუშაობდნენ, თუმცა უკანონოდ შეჭრილი დევნილების გამოყვანა კორპუსებიდან ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვერ მოხერხდა. სრულად ამ დრომდეც ვერ ხერხდება. ანუკა ჯოხაძის მიერ მომზადებულ სიუჟეტში გადავხედოთ მოვლენების ქრონოლოგიას, რაც დილსის გარშემო ვითარდებოდა.
რამდენიმე დღეა უკვე სამშენებლო კომპანია დირსის კომპლექსის ორ კორპუსში საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებული პირები შეიჭრნენ. დევნილებმა კორპუსების 5 სადარბაზო დაიკავეს და გამოსვლას იქამდე არ აპირებენ, ვიდრე სახელმწიფო მათ ბინებით არ უზრუნველყოფს. სამშენებლო კომპანია ასჯორჯია დირსის გენერალური დირექტორი ბესიკ ჯიქურაული იმედოვნებს, რომ სახელმწიფო ორგანოები დროულად აღკვეთენ კერძო საკუთრების ხელყოფის ფაქტს. როგორც ჯიქურაული განმარტავს სახელმწიფო სტრუქტურებსა და დირსის კორპუსებში გამაგრებულ დევნილებს შორის მოლაპარაკებებს ამ ეტაპზე შედეგი არ აქვს. მათ ვანდალურად დაანგრიეს ჩვენი შესასვლელი კარებები, ასევე შიგნით დაამტვრიეს ბინის კარებები. ფიზიკურად გაუსწორდნენ ჩვენი დაცვის სამსახურებს და დაიკავეს შიგნით სადარბაზოები და გამოიკეტნენ. მე ვფიქრობ, რომ ეს არის კერძო საკუთრების ძალიან ცუდი გზით შელახვა, რომელიც არის დაუშვებელი. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ სახელმწიფო უწყებები კოორდინირებულად იმუშავებენ და მალე აღკვეთენ ამ ფაქტს. დირსის იმ კორპუსებს, რომელიც დევნილებს აქვთ დაკავებული, პოლიციის კორდონი იცავს. შეჭრილი პირების ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა პოლიციის კორიდორის დარღვევა, ადვოკატისა და მედიის ტერიტორიაზე შეშვებაა. დევნილები კომპანიის დამოკიდებულებას იზიარებენ, თუმცა მათ მეტი მოთმინებისკენ მოუწოდებენ და ამბობენ, რომ ამ თემაზე კომუნიკაცია სამინისტროსთან უკვე წლებია აქვთ, თუმცა მათგან პასუხი არ არის. მესმის დირსის მესმის, მაგრამ ისინი ხალხია და ხალხის მდგომარეობაში უნდა შევიდნენ. მოითმინონ ცოტახანი, არაფერი იქ არ ინგრევა, არ იმტრევა, ყველაფერი როგორც არის, ისე დახვდებათ. ვითხოვთ ფართების დაკანონებას ჩვენთვის, ჩვენი კუთვნილი ფართების, რომელიც გვეკუთვნის 27 წელიწადია. ამ დღეში ვართ, ზოგი ქირით ცხოვრობ, ზოგი ნათესავთან. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია ტოლვილებს, რომ ეს დირსის კორპუსი აშენებული არის ტოლვილებისთვის. მაგრამ ჯერჯერობით არ არის დასრულებული და გავაგრძელებთ აქციებს, მანამ სანამ ხალხს არ დააკმაყოფილებენ. კომპანია დირსის კომპლექსში არსებულ მდგომარეობას საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენიც გამოეხმაურა, რომელიც ამბობს, რომ აქტიური კომუნიკაცია აქვს როგორც დირსისთან, ისე სამინისტროსთან, რომელიც დევნილებთან მოლაპარაკებებს აწარმოებს. ჩვენ გვაქვს კომპანიასთან კომუნიკაცია ამ საკითხთან დაკავშირებით, ვიცით რომ სხვადასხვა უწყებები აქტიურად მუშაობენ, რომ საკითხი იქნას გადაჭრილი და ის ადამიანები, რომელიც ასეთი ფორმით შეჭრილები არიან კერძო საკუთრებაში, მათთან იქნას გარკვეული შეთანხმება მიღწეული. რა თქმა უნდა, ეს კომპანიისთვის არ არის იოლი, რადგანაც ხელს უშლის კომპანიის საქმიანობის განხორციელებას და აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით ჩვენთან კომენტარი საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა ვანო ზარდიაშვილმაც გააკეთა. მისი თქმით, მსგავსი ფაქტები პირველ რიგში უარყოფითად აისახება ქვეყნის საინვესტიციო გარემოზე. ზარდიაშვილი იმასაც ამბობს, რომ დევნილებს 5 წლის განმავლობაში უკვე 12000 ბინა გადაეცათ. დადგენილი წესით კი კიდევ 6000 ბინის გადაცემა იგეგმება. რაც შეეხება კონკრეტულ ინციდენტს, ეს არის ძალიან საგანგაშო ინციდენტი, ერთის მხრივ, რომ ისინი შეიჭრნენ კერძო საკუთრებაში, რომელსაც ახორციელებს კომპანია დირსი და ესაა ძალიან ცუდი სიგნალი ჩვენ ინვესტორებისთვის, როდესაც მათ კაპიტალს, მათ ქონებას, საკუთრებას ვიღაცა ეუფლება. გამოიკვეთენ პირები, რომლებიც საერთოდ არ არიან დევნილები და უბრალოდ დევნილებს შეხვდნენ ამ საცხოვრებელში. ასევე არიან პირები, რომლებიც უკვე მოფილებულები არიან მათ ოჯახის ფინით და ახლობით 5% ესეთი და ძირითადი ნაწილი არის რეგიონებში რეგისტრირებული დევნილები. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროში კი აცხადებენ, რომ დირსის კორპუსებში შეჭრილ პირებთან უკვე დაიწყო ინდივიდუალური შეხვედრები. მათი თქმით, დირსის კორპუსებში შეჭრილი პირების 10% დევნილი საერთოდ არ არის. 15% უკვე დაკმაყოფილებულია ბინით, ხოლო 60% რეგიონშია გადამისამართებული. არ ვიცი ამ ადამიანებს რა შეიძლება უთხრას ვინმემ რომ რეაქცია იყოს ადეკვატური. ბევრი მიზეზია ამის, სხვათა შორის სუბიექტურიც და ობიექტურიც და არ მინდა დავიჯერო რომ პრობლემის არარსებობის გარეშე ათეულობით ადამიანი უბრალოდ უსამართლო და უმიზნოდ ადგა და სხვის საკუთრებაში შეიჭრა. კიდევ ერთხელ ვამბობ რომ სხვის საკუთრებაში შეიჭრნენ ისინი და ეს არ არის რაღაცა კონკრეტული გადაწყვეტა პრობლემის. ფაქტი მოხდა და პრობლემა ახლა რა შეიცით, სახელმწიფოს არ შეუძლია ჩემი თქვენი კიდევ ვინმეს დირსის ან ამ კორპუსში გაყიდულ
კონკრეტული ბინების პატრონების უფლება და მათი საკუთრება დაიცვას. რამდენიმე დღეა ყოველ შემთხვევაში ასეა. კონკრეტული ქონება დაზიანებულია, კონკრეტული ზარალი უკვე არსებობს და არათუ ამაზე პასუხისმგებელი პირების სამართლებრივი პასუხისგების მოლოდინია უიმედო ელფერით. არამედ იმის მოლოდინიც კი რომ უკანონო ცხვის ქონებაში შეჭრილებს უკან გამოიყვანენ დროულად. ვინ ანაზღაურებს ზარალს? ამ კითხვას ალბათ ბევრი იფიქრებს, რომ პასუხი არ აქვს. არადა სინამდვილეში უნდა ჰქონდეს და კანონით აქვს კიდეც, მაგრამ ჯამში საქმე მაინც პოლიტიკამდე მივანებამდე და უნარამდე, რომელიც კანონის აღმასრულებელს უნდა გააჩნდეს. სხვათა შორის იმ კანონის, რომელიც ყოველთვის ადეკვატური რეაგირების შესაძლებლობას არ იძლევა და ისევ ამ კანონ შემოქმედების დამსახურებით. აღარაფერს ვამბობ საინვესტიციო გარემოზე და ასე მოსაწყენ რეიტინგებში და მოსაწონ რეიტინგებში უпростоრად საქართველოს პოზიციონირებაზე, სადაც კერძო საკუთრების დაცვის შეფასება, გამართული კანონმდებლობა და სამართლის აღსრულება მნიშვნელოვნად ფასდება. არადა რეიტინგებში წინყოფნა მოგწონს. იმედროულ დროულად გადაწყდება ეს ყველაფერი, საკითხი იმედია რომ არც განმეორებით პრეცედენტებს დაექვემდებარება და ვიხილავთ მალე კომპანიის ინტერესების დაცვის აბსოლუტურად ლოგიკურ გაგრძელებას, მაგრამ კითხვა ვინ ანაზღაურებს ზარალს, რომელიც აქ დაფიქსირდა, მიუხედავად იმისა, რომ ამ შენობაში შეჭრილი დევნილები ამბობენ, რომ არაფერი დაუზიანებიათ, რაც გამორიცხულია, იმიტომ რომ ამ შენობას დაცვა იცავდა, კარები დაკეტილი იყო, ყველა იმ ბინის, სადაც ახლა ადამიანები არიან შესულები და თავად ამ სადარბაზოს შესასვლელიც თავისთავად ლეგიტიმურად რჩება. ხო, მოკლედ ამ თემას აუცილებლად მოვიკითხავთ და საინტერესო იქნება ჯამური ზარალიც. საქართველოს ბანკის დირექტორთა საბჭოს და მათ მიერ დაკავებულ პოზიციებს კი გენერალური დირექტორის მოადგილეები მტოვებენ. დავით ციკლაური და რამაზ კუკულაძე თანამდებობებს აღარ დაიკავებენ. ფინანსური მიმართულებით ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილის პოზიციას ახლა უკვე სულხან გვალია ჩაიბარებს. სულხან გვალიას საბანკო სფეროში საქმიანობის მრავალწლიანი გამოცდილება აქვს. ის საქართველოს ბანკში არაერთ მმართველ თანამდებობას იკავებდა წლების განმავლობაში, მათ შორის ბევრი წლის განმავლობაში საქართველოს ბანკის საკრედიტო რისკების და კორპორატიული საბანკო საქმიანობის მიმართულებასაც ხელმძღვანელობდა. ამავე დროს სულხან გვალია კარგად ცნობილი კომპანია ისფეისის დამფუძნებელი და დირექტორი გახლავთ. ის არის ასევე ინეკობექში სამეთვალყურეო საბჭოს წევრი, სომხეთში მდებარე კომპანია. კორპორატიული და საინვესტიციო საბანკო მიმართულებით კი გენერალური დირექტორის მოადგილის პოზიციაზე ვასილ ხოდელს გიორგი ფაილოძე ჩაანაცვლებს. ამავე დროს ხოდელი დირექტორთა საბჭოს შემადგენლობაში გენერალური დირექტორის მოადგილის პოზიციაზე დარჩება. ფაილოძე ბანკს უერთდება ევერკორიდან, საინვესტიციო საბანკო ფირმის ლონდონის ოფისიდან, სადაც ის სტრატეგიულ კონსულტაციებს ახორციელებდა კორპორაციული და კერძო საინვესტიციო კომპანიების სხვადასხვა მიმართულებით. გიორგი სხვადასხვა დროს იკავებდა ასევე წამყვან თანამდებობებს საბანკო სფეროში და მათ შორის იყო ნიუ-იორკში City Investment Bank-ში, შემდეგ უკვე ისა იყო Evercore-ში, ნიუ-იორკის ოფისში და ბოლოს ლონდონის ოფისში. დამთავრებული აქვს კორნელის უნივერსიტეტის მენეჯმენტის სკოლა MBA-ის ხარისხი. ბანკის დირექტორთა საბჭოში განხორციელებული ცვლილებების მიხედვით მცირე და საშუალო ბიზნესი და სოლო ცალკე მიმართულებებად გაიყოფა. მცირე და საშუალო ბიზნესის მიმართულებას უხელმძღვანელებს სურაბ მასურაშვილი, რომელიც მიკრო და მცირე ბიზნესის დაკრედიტების დეპარტამენტს ხელმძღვანელობდა, ხოლო სოლო ბიზნეს მიმართულებას უხელმძღვანელებს ეთუნა ირემაძე, რომელიც საქართველოს ბანკში წლების განმავლობაში კორპორაციული საბანკო მომსახურების დეპარტამენტში VIP დირექტორის და სოლოს მიმართულებით პრემიუმ საბანკო მომსახურების ხელმძღვანელის პოზიციას იკავებდა. ის საქართველოს ბანკის გუნდს კომპანია Georgian Global Utilities გენერალური დირექტორის მოადგილის პოზიციიდან შეუერთდება. ცვლილებებთან დაკავშირებით გენერალური დირექტორის კომენტარიც გაავრცელა გუშინ ბანკმა. არჩილ გაჩეჩილაძე თანამშრომლებს წარმატებას უსურვებს და მადლობას უხდის იმ ადამიანებს, ვინც წლების განმავლობაში საქართველოს ბანკში მუშაობდა. მოხარული ვარ, რომ ბანკს აქვს შესაძლებლობა მოიზიდოს მაღალ კვალიფიციური კადრები მსოფლიოს სხვადასხვა წერტილიდან და ასე წაახალისოს ის ადამიანები, ვისაც მრავალი წლის განმავლობაში უდიდესი წარმატების გზა აქვს გავლილი. წარმატებები მინდა უსურვო მეც საქართველოს ბანკს და მის გუნდში ახლა შემოერთებულ კადრებს თუ უკვე ნაცნობ წევრებს, რომლებიც გააგრძელებენ საკუთარ კარიერულ წისვლას უკვე საქართველოს ბანკს მიღმა ან მასთან ერთად. ბანკების თემის გაგრძელებაში აქვე ეროვნული ბანკის გამაფრთხილებელ განცხადებაზე მინდა რომ ცოტა მოგიყვათ, რომელიც გუშინ გამოქვეყნდა. ფასიანი ქაღალდების საჩარო შეთავაზების რეგულირებას უკავშირდება. ეროვნული ბანკის განცხადების მიხედვით ფასიანი ქაღალდების საჯარო შეთავაზება სპეციალური დოკუმენტის ემისიის პროსპექტის მომზადებისა და საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ მისი დამტკიცების გარეშე აკრძალულია. მოქმედი კანონმდებლობა ასევე განსაზღვრავს შემთხვევებს, რომელზეც ეს შეზღუდვა არ ვრცელდება. კერძოდ საერთაშორისო
საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტის ან უცხო ქვეყნის აღიარებულ საფონდო ბირჟაზე სავაჭროდ დაშვებული ფასიანი ქაღალდების ემიტენტის მიერ საქართველოში ფასიანი ქაღალდების შეთავაზება. ფასიანი ქაღალდების შეთავაზების საკითხს ასევე არეგულირებს რეკლამის შესახებ საქართველოს კანონი, რომლის მიხედვითაც ფასიანი ქაღალდების რეკლამის გავრცელება მათი ემისიის პროსპექტის სახელმწიფო რეგისტრაციამდე დაუშვებელია. ისიც უნდა ვთქვათ, რომ ფასიანი ქაღალდების საჯარო შეთავაზების წესების დარღვევამ შესაძლოა სისხლის სამართლებრივი პასუხისგებაც გამოიწვიოს, თუ კი ზიანი ინვესტორთა ინტერესებს მიადგება. კერძოდ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 213 მუხლის პირველი ნაწილის მიხედვით განზრახ სათანადო ნებართვის მიუღებლად ფასიანი ქაღალდის საჯარო შეთავაზება ემისიის პროსპექტის გარეშე ან შეჩერებული ემისიის პროსპექტით, რამაც მნიშვნელოვანი ზიანი მიაყენა, ისჯება ჯარემით ან გამასწორებელი სამუშაო ვადით 2 წლამდე და თავისუფლების შესაძლო აღკვეთით 1-დან 3 წლამდე. საქართველოს ეროვნული ბანკი ამ განცხადებაში, რომელიც გუშინ არის გამოქვეყნებული, მოუწოდებს დაინტერესებულ მხარეებს, რომ ყველა მოთხოვნა იყოს დაცული და მოქმედება ჯდებოდეს საქართველოს კანონმდებლობის ფარგლებში. სხვათა შორის კიდევ ერთი ამბავი, ვიდრე ბიზნეს სიახლეებზე გადავალთ, საქართველოს ეროვნული ბანკისგან მაქვს თქვენთვის გასაზიარებელი. მიმდინარე კვირაში გლობალური ფულის კვირაულის მასპინძლები ვართ და წლევანდელი გლობალური ფულის კვირაული ეროვნული ბანკის 100 წლის იუბილეს მიწყო და შესაბამისად თემატიკაც ერთმანეთს კარგად დაემთხვა. გლობალური ფულის კვირაული მსოფლიოს 160-ზე მეტ ქვეყანაში ყოველწლიურად მარტში აღინიშნება და მისი მთავარი მიზანი იყო, რომ ხელი შეეწყოს ბავშვებსა და ახალგაზრდებში ფინანსური, ეკონომიკური და სამეწარმეო ცნობიერების ამაღლებას. 2019 წლის კვირაულის გზავნილი იყო მისწავლე, დაზოგე და გამოიმუშავე და მის ფარგლებში ეროვნულმა ბანკმა განათლების სამინისტროს ჩართულობით სკოლის მოსწავლეებს მისცა შესაძლებლობა, რომ ფულის თემაზე შემოქმედებითი კონკურსი ჩაეტარებინათ. საქართველოს ეროვნული ბანკი 100 და მასში ჯამში 9 რეგიონის სკოლის მოსწავლეები იყვნენ ჩართულები და ძალიან ლამაზი ნახატებით შექმნეს, რომელთა ნახვის შესაძლებლობაც თქვენ ახლა გაქვთ და იმედია, რომ რამდენიმე წამის განმავლობაში ეს შესაძლებლობა კიდევ მოგვეცემა, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი კოლაჟი აქვს ნამდვილად ეროვნულ ბანკს სოციალურ ქსელში შექმნილი იმ ნახატებისა, რომელიც მოსწავლეების მიერ შეიქმნა. სიახლეებისკენ ვინაცვლებთ სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში 54 მუნიციპალიტეტის საკრებულოებმა 4801 პროექტი დაამტკიცეს. რა ინფრასტრუქტურული პროექტები მიმდინარეობს სამეგრელოში, მაიაც ქიტიშვილმა სამეგრელოში ვიზიტი დაასრულა, შეგვიძლია შევაჯამოთ მისი ვიზიტის შედეგები. თბილისის ბაგა-ბაღების კვების რაციონიდან კი ხარისხთან შეუსაბამობის გამო რამდენიმე პროდუქტი ამოღებულია. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის მეორე ეტაპი დასრულდა. ქვეყნის მასშტაბით 54 მუნიციპალიტეტის საკრებულოებმა 4801 პროექტი დაამტკიცეს. ყველა ეს პროექტი სოფლის საერთო კრებებზე მოსახლეობამ ხმათა უმრავლესობით შეარჩია. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით, ბოლო მონაცემებით უკვე 200-ზე მეტი საპროექტო დოკუმენტაცია შესყიდული. ამ პროცესის დასრულების შემდეგ მაისის ბოლომდე მუნიციპალიტეტები სამშენებლო კომპანიებთან კონტრაქტებს გააფორმებენ. 2020 წლამდე კი ყველა პროექტის დასრულება იგეგმება. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი დასავლეთ საქართველოში მიმდინარე პროექტებს გაეცნო. მინისტრმა სამეგრელოს რეგიონში მიმდინარე სამუშაოები პირადად დაათვალიერა, მათ შორის მაიაც ქიტიშვილი დევნილთა საცხოვრებელი სახლების მშენებლობით დაინტერესდა. ბარამიას ქუჩაზე ზუგდიდში 6 კორპუსი შენდება, აქედან 3-ის მშენებლობა ხელშეკრულების მიხედვით ზაფხულში უნდა დასრულდეს. 3 კორპუსის მშენებლობის დასრულება კი 2021 წლის დასაწყისშია დაანონსებული. ამ საცხოვრებელ სახლებში ბინას 720 ოჯახი მიიღებს. ქიტიშვილის ზუგდიდის მუნიციპალიტეტში წყალარინების სისტემის მშენებლობის პროცესიც გაეცნო. სამშენებლო სამუშაოებს, რომელიც მომავალ წელს დასრულდება, აზიის განვითარების ბანკი აფინანსებს და მთლიანი ბიუჯეტი 127 მილიონ ლარზე მეტია. ზუგდიდის მოსახლეობის 60% წყალარინების სისტემის არარსებობის გამო დღემდე ვერ სარგებლობს საკანალიზაციო სისტემით. პროექტი ქალაქის ამორტიზებული ქსელის რეაბილიტაციას და 180 კილომეტრამდე წყალარინების სისტემის მოწყობას ითვალისწინებს. ასევე უნდა
გააშენდეს საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი ახალი გაწმენდი ნაგებობა, სადაც ჩამდინარე წყლების წმენდა სრული ბიოლოგიური ციკლის დაცვით მოხდება. პროექტი ასე უნდა შეამციროს გარემოზე მავნეზე მოქმედება და შავი ზღვის აუზის დაბინძურების რისკები. საბავშვო ბაღის მშენებლობაც მიმდინარეობს ზუგდიდში, სადაც ასევე იმყოფებოდა მინისტრის კოლომდელი დაწესებულება 125 აღსაზრდელზეა გათვლილი და პროექტის სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაახლოებით 1 მილიონი ლარით ფინანსდება. თბილისის ცენტრალურ უბნებსა და ტურისტებისათვის მიმზიდველ ადგილებში განთავსებული 51 კვების ობიექტიდან 12-ში კრიტიკული შეუსაბამობა დაფიქსირდა. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია სურსათის ეროვნულმა სააგენტომ გაავრცელა და მათი ინფორმაციით თბილისსა და რეგიონული სამსახურების ინსპექტორების ჯგუფებმა 18 სპეციალისტის შემადგენლობით გასულ კვირას თბილისის ცენტრალურ უბნებსა და ტურისტებისათვის განკუთვნილ მიმზიდველ ადგილებში განთავსებული კვების ობიექტები შეამოწმეს. სახელმწიფო კონტროლი 51 ობიექტში განხორციელდა და მათგან კრიტიკული შეუსაბამობა 12 ობიექტშია დაფიქსირებული და მათივე ინფორმაციით სააგენტოს მიერ განხორციელებული აქტიური შემოწმებებისა და ბიზნეს ოპერატორებთან ჩატარებული აქტიური სარეკომენდაციო სამუშაოების შედეგად ვითარება მნიშვნელოვნად არის გაუმჯობესებული. კრიტიკული შეუსაბამობა არის შეუსაბამობა, რომელიც მაღალ რისკს უქმნის ადამიანსა და ცხოველის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას, რომელიც არის კონკრეტული საწარმოო პროცესის დროებითი შეჩერების საფუძველი ასეთი სახის შეუსაბამობის აღმოფხვრამდე. არაჟანში, ხაჭოსა და ყველში აღმოჩენილი შეუსაბამობების გამო კი 27 მარტიდან თბილისის ბაგა-ბაღების კვების რაციონიდან ეს პროდუქტები ამოღებულია. პროდუქტების კვლევა 13 ბაგა-ბაღში ჩატარდა, საიდანაც დარღვევები მხოლოდ 111 ბაღშია აღმოჩენილი. ბაგა-ბაღების საკვები პროდუქტებით მომარაგებელი კომპანიის ნილის წარმომადგენელმა თეონა ნინოშვილმა განაცხადა. ამასთან დაკავშირებით უფრო კონკრეტულად მონიტორინგის მიხედვით ქობულეთურის მიერ წარმოებულ არაჟანსა და ხაჭოში მცენარეული ცხიმი ხოლო სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივის მიერ წარმოებულ ყველში რძის ფხვნილია აღმოჩენილი. მონიტორინგის შედეგებში ეჭვიეპარება თავად კომპანია ქობულეთურის წარმომადგენლობას. კომპანია გეგმავს, რომ პროდუქციის ნიმუშები თურქეთის ერთ-ერთ ლაბორატორიაში თავად გადააგზავნონ. სააგენტო საწარმოო საქართველოში მხარდაჭერით ქართულ კომპანიებს შესაძლებლობა მიეცემათ მონაწილეობა ერთ-ერთ უმსხვილეს საერთაშორისო გამოფენაში IGF 2019-ში მიიღონ. მასში მონაწილეობა ქართულ კომპანიებს სამხრეთ კორეაში პარტნიორობის მოძიების და ბიზნეს კავშირების დამყარების ჩანს მისცემს. ეს ღონისძიება კი სეულში 27-29 ივნისს გაიმართება. გამოფენაში მონაწილეობა კვების პროდუქტების, სასმელების და საფეიქრო პროდუქციის მწარმოებლებს შეუძლიათ. ქობულეთში ახალი სასტუმროს ასაშენებლად აჭარის მთავრობა ინვესტორს ეძებს. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრომ აუქციონზე დავით აღმაშენებლის ქუჩაზე მდებარე 11225 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი გამოიტანა და ქონების საწყისი ფასი 4,5 მილიონ ლარს აჭარბებს, ვაჭრობის ბიჯი კი 100,000 ლარია. მყიდველმა ადგილზე არანაკლებ 100 ნომრიანი სასტუმრო, სპორტულ გამაჯანსაღებელი, სარეაბილიტაციო და საბავშვო ცენტრი უნდა ააშენოს. დაბოურეკში ბულვარის და მისი მიმდებარე ქუჩების, ასევე ბულვარზე გასასვლელების მოწყობა რეკონსტრუქცია დაგეგმილი. პროექტის ფარგლებში ბულვარის ცენტრალური შესასვლელი, ფეხით მოსიარულეთა ბილიკი და ველობილიკი უნდა მოეწყოს. ასევე გეგმაში არის სანაპირო ზოლის მთელ სიგრძეზე მოწყობა ბავშვთა გასართობი ზონებით და სპორტული აქტივობებისათვის. გათვალისწინებულია სველი წერტილებისა და პარკინგის მოწყობაც. ბულვარის სიგრძეზე მთლიანად იქნება მცირე მოედნებით, ღია სეზონური კაფეები და კომერციული ობიექტებისათვის განკუთვნილი დაგეგმილი ასევე თაყაიშვილის ქუჩისა და ბულვარის დამაკავშირებელი გასასვლელების რეკონსტრუქციაც მოეწყობა მცირე არქიტექტურული ფორმები და ბულვარის ინვენტარი რეკრეაციულ ზონებში. პროექტის სავარაუდო ღირებულება კი 5,627,000 ლარია. სამუშაოების შესყიდვაზე ტენდერი მუნიციპალური განვითარების ფონდმა გამოაცხადა. ქედაში ჩანჩქერებთან მისასვლელი გზები და ბილიკები უნდა მოეწყოს. ადგილობრივი მუნიციპალიტეტი 9 ჩანჩქერთან მისასვლელი გზების მოწყობისათვის საპროექტო დოკუმენტაცია შეადგენს. დაიგრება სილბაურის, გუნდაურის, ჭალათის, აგოთას, ქვედა ბზუბუს, ასევე ნამონასტრევისა და ზესოფლის ჩანჩქერების მიმდებარედ ინფრასტრუქტურის მოწყობა, სამუშაოები მისასვლელი გზების და ბილიკების მშენებლობას, ასევე გარეგანათებებს და დასასვენებელი ადგილების მოწყობას გულისხმობს. სამუშაოების ბიუჯეტი 200,000 ლარი დააფინანსებს.
საქართველოსა და საუდის არაბეთის სამეფოს შორის საჰაერო მიმოსვლის შესახებ შეთანხმება გაფორმდა. ხელმოწერის დასრულების შემდეგ ეკონომიკის მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილემ თქვა, რომ ამ შეთანხმების გაფორმებით ორ ქვეყანას შორის საჰაერო ტრანსპორტის სფეროში სამართლებრივი ბაზა იქნება, რაც კიდევ უფრო მიმზიდველს გახდის ორ ქვეყანას შორის პირდაპირი რეგულარული ფრენების განხორციელებას და ის ხელს შეუწყობს ფრენის არეალის გაფართოებას, ქვეყნებს შორის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებას და ტურიზმის განვითარებას. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო საქართველოს აეროპორტების გაერთიანება ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან ახალი მიმართულებების დამატებაზე მუშაობას აგრძელებს. გდანსკიდან ქუთაისის მიმართულებით პირდაპირი ავიარეისი კი უკვე შესრულდა. პოლონეთის საპორტო ქალაქი გდანსკი იქნება რიგით მეოთხე მიმართულება, სადაც ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან პოლონეთის მიმართულებით და პირიქით რეგულარული ავიარეისები შესრულდება. გდანსკი პოლონეთის ერთ-ერთი მსხვილი სავაჭრო ცენტრი და ნავსადგურია ბალტიის ზღვაზე და ქუთაისიდან მიმართულებით და პირიქით ფრენები შესრულდება კომპანია ვიზიარისგან კვირაში ორჯერ სამშაბათობით და შაბათობით. ბათუმის მიმართულებით ფრენას კიდევ ორი დაბალბიუჯეტიანი კომპანია იწყებს, უკრაინული Skyap Airlines-ი და აზერბაიჯანის ავიახაზები. სტრუქტურის ქვეშ დაფუძნებული დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია Buta Airways-ი სამოქალაქო ავიაციის სააგენტო აცხადებს, რომ კიევი-ბათუმი კიევის საჰაერო ხაზზე უკრაინული Skyap Airlines-ი რეგულარულ რეისებს 25 მაისიდან დაიწყებს, ფრენები კი კვირაში 10 ჯერ განხორციელდება. 2018 წლის ანალოგიურ პერიოდში ავიაკომპანია ბათუმის ჩარტერულ რეისებს ასრულებდა. რაც შეეხება აზერბაიჯანულ კომპანია Buta Airways ბათუმი-ბაქო საჰაერო ხაზზე რეგულარულ რეისებს 14 ივნისიდან 13 სექტემბრამდე განახორციელებს და კვირაში ორჯერადი სიხშირით იქნება ფრენები. ახლა თბილისის უბრუნდებით ჩათარუსთაველის სახელობის თბილისის საერთაშორისო აეროპორტი საფრანგეთის ნაციონალური ავიაკომპანია Air France-ის პირველი რეისისათვის უკვე მასპინძელი გახდა. პარიზის შარლ-დე-გოლის აეროპორტიდან თბილისის ჩათარუსთაველის სახელობის აეროპორტის მიმართულებით ფრენები კვირაში ორჯერ Airbus A320 ტიპის საჰაერო ხომალდებით შესრულდება. სპეციალურად BMG-სათვის კომპანიის სამომავლო გეგმებზე და საქართველოს ბაზარზე შემოსვლის მიზეზებზე Air France KLM-ის კორპორატიული და სავაჭრო დეპარტამენტის ვიცე-პრეზიდენტმა ისაუბრა. მასთან ინტერვიუ კი ელენე ჩომახიძემ ჩაწერა. მოდით დავიწყოთ იმით, თუ რა იყო Air France-ისთვის საქართველოს ბაზარზე შემოსვლის მთავარი мотиваცია. მოხარული ვარ, რომ თბილისში ვიმყოფები. რაც შეეხება საქართველოს საავიაციო ბაზარს, ის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ჩვენ გვჯერა, რომ თბილისიდან როგორც საქმიანი, ისე გასართობი მიზნებით ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოვა საფრანგეთში და ამავდროულად ამ შესაძლებლობის მეჭობით ქართულ ბაზარს გაეცნობა უამრავი ადამიანი, რომელსაც საშუალება ექნება მთელი მსოფლიოს მასშტაბით არაერთი წერტილიდან ჩამოფრინდეს საქართველოში. კონკრეტულად რა სერვისს შესთავაზებს Air France-ი მომხმარებლებს? თბილისიდან პარიზში გაფრენის დროს და პირიქითაც თქვენ უკავშირდებით მთელ მსოფლიოს. Air France-ის საშუალებას გაძლევთ არა მარტო პარიზიდან იფრინოთ საქართველოს მიმართულებით, არამედ მსოფლიოს არაერთი წერტილიდან პარიზის გავლით ჩამოხვიდეთ საქართველოში. ამ ეტაპზე ფრენები კვირაში ორი სიხშირით Airbus A320 ტიპის საჰაერო ხომალდით შესრულდება. გზავრებს ვთავაზობთ ორი კლასის ბიზნეს და ეკონომ ტიპის განყოფილებებს ხომალდზე. ბიზნეს კლასის შემთხვევაში მგზავრებისთვის სპეციალურად შერჩეული შეფი მოამზადებს აკვებს. აქვე ვიტყვი, რომ 2020 წლისთვის ყველა ჩვენი საჰაერო ხომალდი აღჭურვილი იქნება Wi-Fi სისტემით. რას მისცემს თქვენი აზრით აღნიშნული გარიგება საფრანგეთის საავიაციო ბაზარს? უპირველეს ყოვლისა, ალბათ ყველაზე მარტივი შესამჩნევია ის კულტურული თუ გასტრონომიული კავშირი, რომელიც ორ ქვეყანას შორის არსებობს. საქართველოს ძალიან ახლოსაა ფრანგი ხალხის გულებთან და მათ სურვილებთან. პირდაპირი ფრენა საქართველოს მიმართულებით საშუალებას მისცემს ფრანგებს აღმოჩინონ სიახლეები ამ ქვეყანაში და იმოგზაურონ თუნდაც დასვენების დღეებში ამ ულამაზეს ქვეყანაში, რისი საშუალებაც ამ დრომდე ასე მარტივად არ ჰქონდათ. ფიქრობთ თუ არა, რომ სწორედ ახლა იყო და არის საუკეთესო დრო და მომენტი იმისთვის, რომ საქართველოს ბაზარზე შემოსულიყავით?
კარგი შეკითხვაა, რასაკვირველია ჩვენ ეს ადრე შეგვეძლო, თუმცა ვთვლით, რომ სწორედ ახლა იყო საუკეთესო დრო ამისთვის. როდესაც ახალი მიმართულების დამატებას განვიხილავთ ხოლმე, ცხადი ავატარებს სიღრმისეულ მოკვლევას, იმისთვის რომ გავიგოთ რამდენი მგზავრი გვეყოლება ისეთი, რომელიც საქმიანი თუ გასართობი მიზნებით იმოგზაურებს საქართველოში და პირიქით საქართველოსდან საფრანგეთში. ჩვენი გაყიდვების აგენტების დაკვირვებითა და მონაცემებით სწორედ ახლა იყო ის მომენტი, როცა უნდა შემოსულიყავით ბაზარზე. გადავწყვიტეთ, რომ ფრენები კვირაში ორჯერ დაგვენიშნა საწყის ეტაპზე. მოგეხსენება, ჩვენ გვაქვს აქტიური კომუნიკაცია საქართველოს ავიახაზებთან და სწორედ მათი მეშვეობით ვაკვირდებით ტრაფიკს ორ ქვეყანას შორის. მინდა გითხრათ, რომ ჯავშნების რაოდენობა საკმაოდ დამაიმედებელია და ზაფხულში მგზავრს ნაკადი ზრდას ველოდებით. მოდით უფრო სიღრმისეულად ვისაუბროთ ამ გადაწყვეტილების მოტივზე. საინტერესოა, რამდენად დამაკმაყოფილებელია Air France-ისთვის ბიზნეს გარემო, რომელიც საქართველოშია და რამ განაპირობა ის, რომ Air France-მა ბიზნესის გაფართოება საქართველოში გადაწყვიტა. დღესშუა დღეზე ჩვენ გვქონდა შეხვედრა რამდენიმე ტუროპერატორთან და კიდევ ერთხელ დავწმუნდით, რომ ჩვენ მიერ მიღებული გადაწყვეტილება იყო დროული და ლოგიკური, რადგან განვითარების ძალიან დიდი პოტენციალია. როგორ აფასებთ საქართველოს საავიაციო ბაზარს, თუნდაც კონკურენციის თვალსაზრისით? ვიტყოდი, რომ კონკურენციის საკითხი საქართველოს ბაზარზე ევროპის სხვა საავიაციო ბაზრებთან შედარებით გაცილებით ნაკლებად აქტუალური და მნიშვნელოვანია. გამომდინარე იქიდან, რომ ბაზარზე გაცილებით ნაკლები ავიამოთამაშეა წარმოდგენილი, თუმცა ჩვენ ქართულ კოლეგებთან ერთად აქტიურად უნდა ვიმუშაოთ ტრაფიკის გაზრდის საკითხზე. როგორ ფიქრობთ, Air France-ის საქართველოს ბაზარზე შემოსვლა იქნება თუ არა მასტიმულირებელი იმისა, რომ თუნდაც სხვა ქვეყნების ავიახაზებით დაინტერესდნენ ჩვენი ქვეყნით? დიახ, ეს ასეა. მე ვფიქრობ, რომ თქვენ ახალი კომპანიების მოზიდვის მიმართულებით კარგად მუშაობთ და ამის დასტური ვართ ჩვენც. გარდა ამისა, გასული 2 დღის განმავლობაში მე დავწმუნდი, რომ კულტურული თუ ტურისტული ასპექტით საქართველო მაღალ საფეხურზეა და თუ ამის შესახებ მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში იქნება ცნობილი, ცხადია ადამიანები დაინტერესდებიან საქართველოში. ფრენების სიხშირეზეც მინდა რომ მკითხოთ. კონკრეტულად ამ სიხშირის ზრდაზე ახლო მომავალში. შეგიძლიათ გითხრათ, გაქვთ თუ არა გეგმებში გაზარდოთ ფრენების რაოდენობა? ჩვენ უნდა განვითარდეთ ნაბიჯ-ნაბიჯ. პირველ ეტაპზე დავაკვირდებით ზაფხულის სეზონს. თუ ეს სეზონი წარმატებით ჩაივლის, ამის შემდეგ ჩავუშვებთ ახალ პროექტს. ჩვენ გვჯერა, რომ მხოლოდ მას შემდეგ, რაც Air France-ის როგორც ბრენდის ცნობადობას ავამაღლებთ საქართველოში და საზოგადოების ნდობას მოვიპოვებთ, მას შემდეგ გავაგრძელებთ ინვესტირებას ფრენების სიხშირის ზრდის მიმართულებით და ცხადია გავზრდით მათ რაოდენობას. ჩვენ ვხედავთ, რომ მოთხოვნა ბაზარზე იყო და არის და რაც მთავარია, დარწმუნებული ვართ, რომ ეს ფრენებზე მოთხოვნა აუცილებლად გაიზრდება. საინტერესოა, რამდენად დიდია განხორციელებული ინვესტიცია. ფიქრობ, დიდი ინვესტიცია განხორციელდა როგორც ჩვენთვის, ისე ჩვენი პარტნიორებისთვის. რამდენად მოიტანს მოგებას აღნიშნული ინვესტიცია, ამას ზაფხულის სეზონის დასრულების შემდეგ ვნახავთ. რაც შეეხება დაგეგმილ ინვესტიციებს, აუცილებლად ვაპირებთ, რომ ბრენდის რეკლამაში ჩავდოთ ფული ისევე როგორც აღნიშნული ორმხრივი ფრენების პოპულარიზაციაში. ყველაზე ეფექტური ცხადია ციფრული პიარია. იქიდან გამომდინარე, რომ ბრენდის ცნობადობა ჯერ კიდევ არ არის საქართველოში ისეთ მაღალ დონეზე, როგორც გვინდა, აუცილებლად მიმართავთ ჩვენს ძალებს იმისკენ, რომ გაყიდვების კუთხით აქტიურად იმუშაონ ჩვენმა წარმომადგენლებმა. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. წვიმიანი 3 აპრილის შესახებ უნდა მოგიყვეთ ახლა ინფორმაცია ამინთის შესახებ, მოკლედ გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ეს ამინთი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასების მცირე ნაწილისა და სამხრეთიდან მოქმედი შედარებით თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება მოსალოდნელი დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთის ზოგიერთ რაიონში იწვიმებს და მაღალმთაში დღესაც მოთოვს. იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი დრო გამოშვებით ძლიერადაც. სოხუმში 14 გრადუსი იქნება და იწვიმებს ბათუმში და ქობულეთში, სადაც 11 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. 14 გრადუსს ელოდებიან ქუთაისსა და ზუგდიდში, აქაც წვიმაა მოსალოდნელი. ანაკლიაშიც იწვიმებს და 13 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმალური ტემპერატურა, ოზურგეთში 15 გრადუსია ნავარაუდები და წვიმა, ონში 12 გრადუსი იქნება და იწვიმებს, ისევე როგორც გორში. ცხინვალში მხოლოდ 11 გრადუსი იქნება და აქაც იწვიმებს. უმეტესად უნალექოთ
ჩაივლის დღე მარნეულსა და რუსთავში და 16 და 15 გრადუსი იქნება შესაბამისად. ახალციხეში დილით მცირე თოვლიც არის ნავარაუდები, ანუ ახალციხეში თუნდა თოვდეს კიდეც და მაქსიმალური ტემპერატურა 12 გრადუსია მოსალოდნელი, ისევე როგორც ბორჯომში, სადაც ასევე დილით მცირე თოვლია ნავარაუდები და 11 გრადუსი, ბაკურიანში ასევე დილით ითოვებს და 7 გრადუსი იქნება, მოთოვს დილის საათებში ახალქალაქშიც და მაქსიმუმ 6 გრადუსი დაფიქსირდება. სტეფანწმინდაში მთელი დღის განმავლობაში მცირე თოვლის პროგნოზი შემიძლია გაგაცნოთ და 5 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში ნავარაუდები. თელავში 15 გრადუსამდე გათბება ჰაერი და უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე. რაც შეეხება დედაქალაქს, ქარი რომ იქნება ამას წინასწარ გეტყვით, რომ გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს თბილისში, უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე, ნამდვილად იქროლებს ქარი ჩრდილო-დასავლეთის მიმართულებით, გარეუბნებში დრო გამოშვებით გაძლიერდება კიდეც, როგორც გარემოს ეროვნული სააგენტო ამბობს და მაქსიმალური ტემპერატურა 14 გრადუსია 3 აპრილს მოსალოდნელი. აი ასეთი ამინდი გველოდება დედაქალაქში და არა მხოლოდ. როგორ იქნება დღევანდელი საქმიანი დღე, ამას რა თქმა უნდა საქმიანი დილა განაპირობებს და ჩვენ ვიწყებთ ძალიან საინტერესო სტუმრების მასპინძლობას. სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ, იქამდე ტავჯორჯიას მიერ მოწოდებული ინფორმაცია უნდა ვნახოთ ჩამომფრენი რეისების შესახებ. არასამთავრობო ორგანიზაციებმა ტყვიის შემცველობაზე თბილისის სხვადასხვა უბანში 17 ოჯახიდან აღებული 268 ყოველდღიური მოხმარების ნივთის სინჯების ლაბორატორიული ანალიზის საფუძველზე იანვარ-მარტის თვეებში ჩაატარეს კვლევა, რომლის შედეგადაც გამოიკვეთა, რომ ტყვიის მაღალი შემცველობაა როგორც სამშენებლო მასალებში, ისე საყოფაცხოვრებო ნივთებსა და სურსათში. ტყვიის კვლევის შედეგებზე და პრობლემის გადაჭრის გზებზე ახლა მარიამ ადამი უფრო ცვლად სტუმართან ერთად ისაუბრებს. მარიამ, დილა მშვიდობისა და მესწავლების ანა, ეს იყო ფართო სპექტრის სინჯი და უამრავი რამ შედიოდა მასში, როგორც სამშენებლო მასალა, ასევე საყოფაცხოვრებო ნივთები, ქიმიური საყოფაცხოვრებო საშუალებები, სათამაშოები, საკანცელარიო ნივთები, საოჯახო ნივთები, როგორებიც არის კერამიკული ნაკეთობები და საძინებლის ატრიბუტები და ასევე სურსათი. ეს პროდუქტები იყო მრავალფეროვანი. შედეგებიდან კი გამოიკვეთა, რომ უამრავ სინჯში აღმოჩნდა დამაბინძურებელი ტყვია, ამასთან ტყვის მაღალი კონცენტრაციით გამოირჩეოდა სათამაშოები, რომელთაც ბავშვები ყოველდღიურად თამაშობენ. საკვები პროდუქტებიდან აღმოჩნდა სუნელებში, მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო გამკაცრა რეგულაციების უნელებთან დაკავშირებით ტყვის ყველაზე მაღალი კონცენტრაცია მაინც ყვითელ ყვავილში აღმოჩნდა. მათი შემცველობა 3.3 აჭარბებდა დასაშვებ კონცენტრაციას, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანი და ყურადსაღები ფაქტია. ამიტომაც თემაზე სასაუბროდ უშუალოდ ტყვის კვლევის კოორდინატორს ნოდარ ტანგიაშვილს უმასპინძლებთ პირდაპირ ეთერში. დილა მშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად. რეალურად რა გვწამლავს ყველაზე მეტად და რამდენად საგანგაშო არის ის შედეგები, რაც კვლევამ აჩვენა? ეს კვლევა იყო პირველი ამ ტიპის კვლევა, რომელიც საქართველოს ჩატარდა, რომელიც მიზნად ისახავდა ტყვის წყაროების, ყველა შესაძლო წყლის იდენტიფიცირებას ოჯახებში, ანუ შენობების შიგნით, აქამდე რაც ჩატარებულა იყო მხოლოდ ფრაგმენტული, ანუ იყო მაგალითად სუნელების კვლევა, იყო ჰაერის და ბენზინის კვლევა, მაგრამ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ უშუალოდ ოჯახებში, სადაც ოჯახის ერთ წევრს მაინც დაუდგინდათ, როგორც წესი იყო ბავშვების, სისხლში მაღალი ტყვის შემცველობა, მისულიყავით და არსებული პროტოკოლი
პროტოკოლით, წესით, აგვიღოს სინჯები, ყველა იმ ნივთიდან, სადაც ყველაზე ხშირად აქვს შეხება ოჯახის წევრებს, ეს იყო წყალი, ეს იყო ქიმიური საშუალებები, საწმენდი საშუალებები, სამშენებლო რემონტი, მაგალითად სარემონტო მასალები, მაგალითად საღებავის სინჯები, კედლიდან, ფანჯრიდან, მტვრის სინჯი, ასევე სათამაშოები, საკანცელერიო ნივთები, საკვები და ასე შემდგომ. ანუ ეს არის 17 ოჯახი და 268 სინჯი. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რომ ეს არ არის მთელი თბილისის კვლევა, ეს არის თბილისის 17 ოჯახის კვლევა, რომელიც ჩვენ გვაძლევს შესაძლებლობას, რომ წარმოქმნა შევიქნათ, სად შეიძლება იყოს ტყვია. ეს შემდგომ ჩვენ გადავამოწმოთ ლაბორატორიაში და აღმოჩნდა, რომ სამშენებლო მასალებში, სამშენებლო სარემონტო მასალებში, ანუ სათამაშოებში და ბავშვთა ნივთებში, საკანცელერიო ნივთებში და ასევე კოსმეტიკასა და ბიჟუტერიაში აღმოჩნდა ტყვის ის რაოდენობა, რომელიც და რა თქმა უნდა სურსათში ის რაოდენობა, რომელიც ან სახელმწიფოს მიერ დაწესებულ ნორმას აჭარბებს, ან ზოგადად არის მაღალი ნორმა, მაგრამ ამაზე სახელმწიფოს რაიმე ნორმა არ აქვს დაწესებული. სამშენებლო მასალების შემთხვევაში, აი მაგალითად 34 სინჯიდან 13 სინჯში აღმოჩნდა, ეს არის ცემენტი, ეს არის სამშენებლო ბლოკი, გაჯი, ასევე საღებავი, ინტერიერის საღებავი, ანუ ახალ შემოტანილი ქვეყანაში და სხვა. ბატონო, და როგორ უნდა მოვიქცეთ, ანუ ჩვენ როგორც მომხმარებლები, რა არ უნდა შევიძინოთ და ბიზნესი როგორ უნდა მოიქცეთ, რომ არ გაყიდოს ისეთი პროდუქცია, რომელშიც მაღალია ტყვის შემცველობა და კონცენტრაცია, ანუ როგორი რეკომენდაციები, რა გამოსავალი არსებობს იმისათვის, რომ ეს ძალიან ცუდი შედეგები როგორღაც ავირიდოთ თავიდან. პირველ რიგში პასუხისმგებლობა სახელმწიფოსი, რომ ესე იგი გააკონტროლოს საქართველოში საზღვარზე შემოტანილი სხვადასხვა პროდუქცია. იმიტომ რომ დღესდღეობით მხოლოდ სურსათზე ხდება პროდუქციის, ასე ვთქვათ, საზღვარზე შემოტანისას შემოწმება საბაჟო დეპარტამენტის მიერ, სხვა როგორც არის სათამაშოები, სამშენებლო მასალები, ჭურჭელი და კერამიკა, სამზარეულოს ნივთები, ესეთი რა საყოფაცო ნივთები, ამის შემოწმება არ ხდება საერთოდ, ანუ ამ სახელმწიფომ ეს უნდა დაარეგულიროს, რაც შეეხება თვითონ ბიზნესს. მაგალითად, ძალიან ხშირად არის, რომ იგივე ბიზნესი ამბობს, რომ არის ფალსიფიცირების შემთხვევები, თქვა ცემენტი, რომელსაც რაღაც ცნობილი ბრენდის სახელი შეიძლება ეწეროს, შეიძლება ის სინამდვილეში არ არის ეს ბრენდი, ან მაგალითად ქონდა შემთხვევა, ერთ-ერთი სინჯი იყო კორეიანი, რომელიც არის ესეთი კომპანია და მე როგორც ვიცი, მათ თქვეს, რომ ჩვენ ჩაატარეს ლაბორატორიული კვლევა და მათთან არ აღმოჩნდა, მაგრამ ესე იგი აყალბებენ, ამიტომ ბიზნესის ვალდებულება დღეს უკვე მოსახლეობის ცნობიერება ძალიან გაზრდილია და ძალიან დიდი მადლობა მინდა მედიას უთხრა ამ თემის ინტენსიური გაშუქებისთვის. ბიზნესმა თავად უნდა დაიწყოს ლაბორატორიული კვლევები. რა შემოაქვს, რას აწარმოებს, კარიერებში რას მოიპოვებენ, ნებისმიერი ესე იგი პროდუქცია, რომელიც შეიძლება შეიცავდეს რისკს ტყვისა, თვითონ ბიზნესი პროაქტიულად უნდა ატარებდეს ლაბორატორიულ კვლევებს და მოხმარებლებს ეუბნეოდეს, არის თუ არა ის ასე ვთქვათ პროდუქცია ჯანმრთელობისათვის უსაფრთხო და მძიმე მეტალებისაგან თავისუფალი. ამიტომ ეს პირდაპირ ბიზნესის ინტერესში შედის, ჩვენ უკვე გარკვეული ბრენდების დასახელება შეგვიძლია სხვებისგან თავი შევიკავეთ, მაგრამ მაგალითად სურსათის შემთხვევაში ლაბორატორიული დასკვნა გვაქვს გალინა ბლანკაზე, ეს არის ბულიონის კუბიკი, რომელიც 3.5-ჯერ მეტი იყო ნორმაზე, ხოლო სუნელების შემთხვევაში ყვითელ ყვავილში იყო 246-ჯერ მეტი. ეს არის კატასტროფულად დიდი რაოდენობა, რომელიც პირდაპირ არის სიცოცხლისთვის საშიში, ანუ ფალსიფიკაცია, საღებავშერეული სუნელი, რომელიც მაინც აღმოჩნდა. მიუხედავად იმისა, რომ ესე იგი, აი ვიცით 2 წელია რომ სუნელებში ეს პრობლემა, ერთ ცნობილ ქსელურ მაღაზიაში ჯერ კიდე იყიდება, ეს არის იმპორტირებული სხვათა შორის. ამიტომ ჩვენ მაგალითად ახლა სხვა კომპანიების შემთხვევაში ბრენდების დასახელებისგან თავს ვიკავებთ, მაგრამ როგორც კი ქვეყანაში იქნება აკრედიტირებული ლაბორატორია, რომელიც კონკრეტულ შედეგს დადებს, იმიტომ რომ ახლა ჩვენ რა მეთოდითაც შევისწავლეთ, ჩვენ ამის ასე ვთქვათ აკრედიტაციის შესაძლებლობა არ გქონდა, იმიტომ რომ არ არის ესეთი ლაბორატორია, ჩვენ აუცილებლად ამ ბრენდებს დავასახელოთ, ამიტომ ბიზნესებმა თავიდან რაღაც გამოიჩინონ რა პასუხისმგებლობა, შეიძლება მათ აქამდე არ იცოდნენ, ახლა უკვე იციან, რომ ეს საშიშროება არის. იგივე სათამაშოები, ხო, ან ძალიან არსებობს ძალიან ბევრი სათამაშოების მაღაზია. ისინი ამბობენ, რომ ანუ ზოგი ამბობს, რომ მაგალითად ჩვენ ვატარებთ ამ ლაბორატორიულ კვლევებს, ზოგი არაფერს არ ამბობს, მაგრამ ბოლო მიუხედავად აი ახლა აჟიოტაჟის, რომ მეჯერ არ გამიგია, რომელიმე სათამაშოს მაღაზია გამოსულიყო და ეთქოს, აი მაგალითად ჩვენ გვაქვს ტყვისაგან თავისუფალი პროდუქცია. რატო არ აინტერესებს ბიზნესს ეს თემა? ანუ მაინც უნდა დაელოდონ, სანამ სახელმწიფო რეგულაციებს მიიღებს და მოქალაქეებში რაღაცას მოძრაობა დაიწყება. ანუ მე მინდა რომ
ანუ გამოფხიზდეს როგორც კერძო სექტორი, ისე სახელმწიფო. რა არის შემდეგი ეტაპი? ანუ კვლევა ჩატარდა, ახლა რას ვაკეთებთ ველოდებით? მე ძალიან გამიხარდა, როდესაც გუშინ მოვისმინე ჯანდაცვის მინისტრის აღიარება. მან თქვა, რომ განსაკუთრებით საყურადღებოა ტყვის, ესე იგი, პრობლემა. მას როგორც ჩანს უკვე აქ წინასწარი მონაცემები UNICEF-ის კვლევისა და მან 16 ბავშვი ახსენდა. ჩვენ ველოდებით ამ კვლევას ოფიციალურად, მაგრამ როგორც ჩანს, ესე იგი, მას ეს ინფორმაცია აქვს, ისე წინააღმდეგ შემთხვევაში ამას არ განაცხადებდა და ჩვენ ასე მოვისმინეთ გუშინ მინისტრმა თქვა, რომ ყველა ის ბავშვი, სადაც აღმოჩნდება ტყვის მაღალი შემცველობა, დაექვემდებარება მონიტორინგ, მათ ოჯახის წევრებსაც ჩაუტარდებათ, ესე იგი, ანალიზი სისხლის და ოჯახებში შევლენ და ჩაატარებენ დაახლოებით ისეთი სინჯების აღებას, როგორც ჩვენ უკვე განვახორციელებთ სხვა ოჯახების შემთხვევაში. ამიტომ მიხარია, რომ სახელმწიფომ გადადგა ნაბიჯები, უკვე ანუ იწყებს ამაზე ფიქს აქტიურად და საზოგადოებრივი კამპანიის და მედიის ყურადღებით ამ კვლევების შედეგიც არის ეს. რეალურად რაც იწვევს სისხლში ტყვის მაღალი შემცველობა? განსაკუთრებით მოწყვლადი არიან ბავშვები, იმიტომ რომ ისინი 4-5 ჯერ უფრო, ასე ვთქვათ, დიდი რაოდენობით შეისრუტავენ ტყვიას გარემოდან, იმიტომ რომ ისინი თამაშობენ, ესე იგი, იდებენ პირში სათამაშოებს, რომელიც შეღებილი შეიძლება იყოს ტყვის შემცველი პიგმენტებით, ისინი ნიადაგთან არიან შეხებაში, მტვრიან, ასე ვთქვათ, ხელს ლოკავენ და ასე შემდგომ და ბავშვებში პრობლემაა ის, რომ ინტელექტუალური განვითარების შეფერხების შესაძლებლობა აქვს იმუნური სისტემის და ნერვიული სისტემის შეფერხების, ასევე აი მაგალითად მათ ქცევაზე მოქმედებს უარყოფითა და შეიძლება უფრო აგრესიული ქცევა გამოუმუშავდეს და გრძელვადიან პერსპექტივაში ამ ბავშვებს შეექმნება როგორც ჯანმრთელობის პრობლემა, ისე აი განათლებაში, სკოლაში შეიძლება პრობლემა შეექმნას. ამიტომ განსაკუთრებული აქცენტი ბავშვებზე, მაგრამ ასევე რეპროდუქციულ ჯანმრთელობის პრობლემას შეიძლება უშვილობა გამოიწვიოს, ორსულებში შეიძლება გამოიწვიოს პრობლემები დედის სისხლიდან და რძიდან შეიძლება ბავშვზე გადავიდეს და ასე შემდგომ. და რამდენად, ანუ ჰაერსაც მინდა შეხო, რამდენად მძიმეა თბილისში ჰაერი და თქვენ როგორც ამ თემაში ჩართული ადამიანი რა გამოსავალს ხედავთ იმისათვის, რომ ავირიდოთ დაავადებები და ეს მომწავლელი ერთ-ერთი რამ რა ჩვენ გავაკეთეთ, ეს იყო ასევე მტვრის სინჯის აღება ქუჩიდან. ანუ ჰამარაშვილის ქუჩაზე 5 დღის განმავლობაში დალექილი ფილტრზე, სპეციალური ფილტრზე დალექილი მტვერი ასევე გავაანალიზეთ ლაბორატორიაში და მასში აღმოჩნდა ტყვის გარკვეული საკმაოდ დიდი რაოდენობა, რაც უბრალოდ არ დამაფიქრებელი, იმიტომ რომ სახელმწიფოს პოზიციაა, რომ ჰაერში ტყვი არ არის, თუმცა როცა ჩავეკითხებით ისინი ამბობენ, რომ არის, მაგრამ არის ნორმაზე ნაკლები, მაშინ ჩდება კითხვა, საიდან მოხდა ასეთი დიდი რაოდენობით, ხო? ანუ ხო არ გროვდება 5-10 დღის განმავლობაში, ან მეტ დღის განმავლობაში ეს მცირე, თუნდაც ნორმაზე ნაკლები ნაწილაკები ხო არ გროვდება და რაღაც ძალიან დიდ კონცენტრაციას ხო არ ქმნის და თუნდაც იგივე პროდუქცია, რომელიც იყიდება გზის პირას, ან ადამიანები, რომელიც ხშირად დადიან, მოძრაობენ ქუჩაში, მათ ჯანმრთელობა საფრთხე ხო არ ექნება. აქ არის ორი ვარიანტი, ერთი რომ ან თვითონ სამშენებლო ობიექტებიდან ეს მტვერი, რომელიც წარმოიქმნება და იმ როგორც გითხარით, ესე იგი ცემენტში, გაზში და სამშენებლო ბლოკში არის ტყვია. შეიძლება ეს არის სწორედ იმის მიზეზი, რომ ქუჩის მტვერში გვაქვს ტყვია, ან და ასე ვთქვათ, შეიძლება ეს არის ისევ და ისევ ავტოტრანსპორტიდან. ჩვენ სახელმწიფოსგან ვიცით, რომ ვთქვათ, ბენზინ გასამართლებლებს კვლევა ჩაატარეს, მაგრამ გუშინაც ჩვენ მოუწოდეთ, რომ გაასაჯარონ ეს კვლევა, რომ ვიცოდეთ მოსახლეობამ, საზოგადოებამ, აი კონკრეტულად რა შედეგებზე გავიდნენ, რა მეთოდით ჩაატარეს, რომელი ბენზინ გასამართლებლები, ეს არ არის გასაჯაროებული, ამიტომ ჩვენ გვაქვს ლეგიტიმური ეჭვი მართლა ჩატარდა თუ არა ეს კვლევა იმ მეთოდით, როგორ ჩატარდა, იმიტომ რომ სახელმწიფო ამბობს, რომ ბენზინში აკრძალულია, ხო, ეს ტყვის გამოყენება და ეს მართლაც ასეა კანონით, მაგრამ რამდენად რეალურად, ასე ვთქვათ, ბენზინში ჯერ კიდე არ არის ტყვია, ესეც საკითხავია, ან რა დოზით არის ეს ტყვია, შეიძლება მართლა ძალიან ცოტა დოზით არის და ნორმაზე ნაკლებია, მაგრამ ისევ და ისევ ხო არ გროვდება ესა და რაღაც საში ზღვარს აღწევს თუ არა. მით უმეტეს კატალიზატორების არ ქონის პირობებში ეს რისკი კიდევ უფრო მაღალია. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ნოდარ ტანგიაშვილი ტყვის კვლევის კოორდინატორი იყო ჩვენი სტუმარი და სულ რამდენიმე კვირაში, სავარაუდოდ 2 კვირაში გვექნება UNICEF-ის კვლევა და უფრო ფართომასშტაბურ კვლევებზე და მის შედეგებზე და პრობლემის გადაჭრის გზებზე ვისაუბრებთ რამდენიმე კვირაში. ნამდვილად მნიშვნელოვანი თემა, რომელსაც არაერთხელ კიდევ გამოვახმაურებით. მადლობა ბატონ ნოდარ სტუმრობისათვის და მადლობა შენ საინტერესო მიმოხილვისათვის. ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ და შემდეგ ბიზნესი ახლების ბლოგზე გადავინაცვლებთ. კიდევ ერთი თემა გვაქვს თქვენთვის, რომელი ქვეყნის
ქვეყნის მოსახლეობა მოიხმარს ყველაზე ხშირად საბანკო ბარათებს. მარიამმა მოამზადა სხვათა შორის ამაზე სიუჟეტი, ჩაანაცვლებს თუ არა ელექტრონული ანგარიშწორება ტრადიციულ ნაღდ ფულს და როგორია ფორექს ბონუსის ექსპერტების მიერ ჩატარებული კვლევის შედეგები, სადაც გამოიკვეთა, რომ 2020 წლისათვის ნაღდი ანგარიშწორება საერთოდ აღარ იარსებობს. კიდევ რა ტენდენციებზეა საუბარი? ელექტრონული გადახდებთან დაკავშირებით შეგვიძლია ვნახოთ მოკლე სიუჟეტი. მსოფლიოს მასშტაბით განვითარებულ ქვეყნებში მოსახლეობა პროდუქტის ან მომსახურების შესაძენად უმეტესად საკრედიტო ბარათებს იყენებს. ამიტომაც ტრადიციული მეთოდი ნაღდი ფულით ანგარიშწორება მნიშვნელოვნად არის შემცირებული ბაზარზე. თემაზე კვლევა ფორექს ბონუსის ექსპერტებმა ჩაატარეს და შეადგინეს იმ ქვეყნების რეიტინგი, რომლის მოქალაქეები საბანკო ბარათს ყველაზე ხშირად იყენებენ. კვლევის ფარგლებში მკვლევრებმა ასევე შეაფასეს ისეთი მაჩვენებლები, როგორებიცაა სადებედო და საკრედიტო ბარათების რაოდენობა ერთ ადამიანზე, უნაღდო ტრანზაქციების მზარდი პოპულარობა და მობილური გადახდების ტექნოლოგიების ზოგადი ცნობიერება. მონაცემების შედარებით კი შედგა რეიტინგი, რომლის ათეულსაც განედახსნის. ეს არის ქვეყანა, სადაც ელექტრონულ ანგარიშწორებას ირჩევენ და ერთ ადამიანზე საშუალოდ 2 საბანკო ბარათი მოდის. ტენდენციები კი ყოველწლიურად მზარდია და ადამიანები სულ უფრო ხშირად ამბობენ უარს ნაღდი ფულით გადახდაზე, ამიტომაც ექსპერტების შეფასებით 2020 წლისთვის ნაღდი ანგარიშწორება საერთოდ აღარ იარსებებს. ასეთ მომავალს უწინასწარმეტყველებენ შვეიცარიასაც, სადაც მოსახლეობის 59% უარს ამბობს ნაღდ ანგარიშწორებაზე. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ელექტრონული ტრანზაქციების საშუალებით სახელმწიფოს უმარტივდება კონტროლი და მნიშვნელოვნად მცირდება თაღლითობის შემთხვევები. კვლევის თანახმად, უნაღდო ანგარიშწორება მომხმარებლებს ხელს უწყობს აკონტროლონ პირადი ანგარიშები, ამიტომაც ამ სისტემას ირჩევენ ბრიტანეთშიც, რომლის მოსახლეობის 47% ელექტრონულ ანგარიშწორებას ანიჭებს უპირატესობას, რადგან ის მათთვის გაცილებით კომფორტული და სანდო მეთოდია. ტენდენციას არ ჩამოუვარდება არც საფრანგეთი და უკონტაქტო გადახდის საშუალება აქაც მზარდი პოპულარობით სარგებლობს. დღევანდელი მდგომარეობით მათი რაოდენობა 39-ს უტოლდება, რაც შეეხება ამერიკის შეერთებულ შტატებს. საბანკო ბარათები უკვე წლებია ცხოვრების წესად არის ქცეული და ტენდენცია მხოლოდ მზარდია. დღევანდელი მონაცემებით კი თითო მოქალაქე მინიმუმ 3 საკადახდო ბარათს ფლობს. განსაკუთრებით ბოლო 5 წელიწადში გაიზარდა უნაღდო ანგარიშწორება ჩინეთსა და ავსტრალიაში. ექსპერტების შეფასებით ეს სისტემა ხელს უწყობს მომსახურების სექტორს გახდეს მეტად სწრაფი და ეფექტიანი. პარალელურად კი მცირდება ფულის მოპარვისა და მოტყუების რისკები. ახალი საბაჟო კოდექსის პროექტით, რომელსაც პარლამენტი განიხილავს, უქმდება რეექსპორტის სასაქონლო ოპერაცია და რეექსპორტის განხილვა მოხდება როგორც საქონლის მარტივი დამუშავება. საქართველოს მთავრობა კახეთში საერთაშორისო საინვესტიციო ფორუმს გამართავს. ბიზნესი ახლებით განვაგრძობთ საქმიან ეთერს. დავიწყებთ იმ განხილვით, რომელიც გუშინ პარლამენტში შედგა. პარლამენტი ახალი საბაჟო კოდექსის პროექტს განიხილავს. მთავრობის საკანონმდებლო პაკეტი დეპუტატებს პირველი მოსმენით ფინანსთა მინისტრის მოადგილემ ლაშა ხუციშვილმა წარუდგინა. საბაჟო კოდექსის პროექტის თანახმად კი უქმდება რეექსპორტის სასაქონლო ოპერაცია და რეექსპორტის განხილვა მოხდება როგორც საქონლის მარტივი დამუშავება. აღარ იქნება საჭირო რეექსპორტის დეკლარაციის წარდგენა და შესაბამისი საფასურის გადახდა. მარტივდება საქონლის დროებით შენახვის დასრულება და მარტივდება თავისუფალი ზონის პროცედურის დასრულება. ახალი საბაჟო კოდექსში შესაძლებელი იქნება იმპორტის გადასახადის დაბრუნება ან ჩათვლა. პროექტის მიხედვით იმპორტიორი სრულად დაიბრუნებს ასევე მსუბუქ ავტომობილს და მოტოციკლზე გადახდილ იმპორტის გადასახადის თანხას, თუ ის იმპორტიდან 90 დღის განმავლობაში გავა ექსპორტზე. შესაბამისად, საქართველოში გადახდილი იმპორტის გადასახადი არ აისახება სატრანსპორტო საშუალების სარეალიზაციო ფასში, რაც იმპორტიორს გაუადვილებს საზღვარგარეთ მის რეალიზაციას. დეკლარანტის განცხადების საფუძველზე შესაძლებელი ხდება ასევე სასაქონლო პარტიისათვის იმპორტის გადასახადი გაანგარიშდეს დეკლარაციაში შემავალი საქონლის იმპორტის გადასახადის უმაღლესი განაკვეთის საფუძველზე, რაც შეამცირებს საბაჟო ადმინისტრირების დანახარჯებს. გარდა ამისა, ახალი საბაჟო კოდექსით ბიზნესს მიეცემა შესაძლებლობა, რომ გადამუშავებული პროდუქტის იმპორტის შემთხვევაში მისი სურვილით იმპორტის გადასახდელები გაიანგარიშოს ან გადამუშავებელი პროდუქტისათვის დადგენილი განაკვეთის ან ნედრეულისათვის დადგენილი განაკვეთის შესაბამისად. ახალი საბაჟო კოდექსით ჩნდება შესაძლებლობა, რომ პირმა საბაჟო დეკლარირება მოახდინოს საკუთარ ჩანაწერებში მონაცემების შეყვანით, რაც გულისხმობს დეკლარირების ავტომატური სისტემის დანერგვას საბაჟო სფეროში, რაც თავის მხრივ უზრუნველყოფს დეკლარანტის ადმინისტრაციული დანახარჯების შემცირებას. ახალი საბაჟო კანონმდებლობა კი ითვალისწინებს გარანტიის ახალი სახის თავდებობის გამოყენების შესაძლებლობასაც.
სოციალური მომსახურების სააგენტომ სამუშაოს მაძიებელთა პროფესიული მომზადება გადამზადების და კვალიფიკაციის ამაღლების სახელმწიფო პროგრამის ახალი ეტაპი დაიწყო. პროგრამაში ჩართვის მსურველების რეგისტრაცია 2-დან 12 აპრილის ჩათვლით გაგრძელდება, სწავლის პროცესი 15 აპრილს უნდა დაიწყოს. უფასო პროგრამით სარგებლობის შესაძლებლობა კი 16 წლის ასაკს გადაცილებულ შრომითი ქმედითუნარიანობის მქონე საქართველოს მოქალაქეებს აქვთ. პროფესიულ კურსებზე სწავლის მსურველებს სააგენტო ვაუჩერს გადასცემს, რომლის მაქსიმალური ღირებულებაც 1000 ლარიანია, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის კი 1500 ლარს უტოლდება. მომზადება-გადამზადების კურსები 2-დან 4 თვემდე გრძელდება. მოკლევადიანი კურსის გავლა საქართველოს მასშტაბით 31, როგორც სახელმწიფო, ისე კერძო აკრედიტებულ პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებებშია შესაძლებელი. მოკლევადიანი მომზადება-გადამზადების პროგრამებში შრომის ბაზრის თვისობრივი კვლევის საფუძველზე შემუშავდა 34 მოთხოვნადი პროფესია, რომელიც სწორედ ამ კვლევის მიხედვით არის შერჩეული. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, სასოფლო-სამეურნეო მექანიზაციის შესყიდვის ხელშემწყობ სახელმწიფო პროგრამაში ჩართვის მსურველთა რაოდენობა მაღალია. იწყება საქართველოს მთელ ტერიტორიაზე სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის შესყიდვის თანადაფინანსების სახელმწიფო პროგრამა დაიწყო, რომლის მიზანით სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის შესასყიდად საჭირო ფინანსებზე სახელმწიფოს მიერ თანადაფინანსების გზით ხელმისაწვდომობის გაზრდა. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, ამ პროგრამის ფარგლებში ერთ ბენეფიციარზე სააგენტოს თანადაფინანსების მოცულობა შესასყიდი სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის ღირებულების არაუმეტეს 50% და არაუმეტეს 50000 ლარს შეადგენს. პროგრამაში ჩართვა კი შეუძლია საქართველოს მოქალაქე ფიზიკურ პირს, რომელიც ინდივიდუალურ მეწარმეს ან კანონის შესაბამისად რეგისტრირებულ კომერციულ იურიდიულ პირს წარმოადგენს, მათ შორის სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივს, რომელშიც სახელმწიფო არ ფლობს წილს ან აქციას. პროგრამა საპილოტია, მასში მონაწილეობის მისაღებად განცხადების მიღება კი 5 აპრილამდე გრძელდება. თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებებმა ქართველ მეწარმეებს განვითარების ახალი შესაძლებლობები გაუჩინა, განაცხადა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე. მისი თქმით, გავრცელებული ინფორმაციით ის ხელმძღვანელობდა საქართველოს დეკლარაციას, რომელიც 1 აპრილს შვეიცარიის ქალაქ ჟენევაში ვაჭრობის მსოფლიო ორგანიზაციის შტაბ-ბინაში საქართველოს, ჩინეთის და ასევე საქართველოს ევროპის თავისუფალი ვაჭრობის ასოციაციის ქვეყნების თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებებთან დაკავშირებით გამართულ ფაქტობრივ პრეზენტაციებს დაესწრო. ორგანიზაციის წევრი სახელმწიფოების წარმომადგენლების წინაშე გამოსვლისას კი არველაძემ აქცენტი გააკეთა ახალ შესაძლებლობაზე, რომლებიც წარმოიქმნა საქართველოსთან, EFTA-ს ქვეყნებსა და საქართველოს ჩინეთის თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმებით განსაზღვრული დებულებების შედეგად. მისივე თქმით, ორივე შეთანხმება სრულად პასუხობს ვაჭრობის მსოფლიო ორგანიზაციის ნორმებს და ხელს უწყობს ქვეყნებს შორის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებას. ბუნებრივ მოვლენებზე აქტიური ზემოქმედების ცენტრის ინფორმაციით 1 აპრილიდან კახეთში სიტყვის საწინააღმდეგო სისტემა ჩაირთო, როგორც უწყების მიერ გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნული, ისინი 24 საათიან სამუშაო რეჟიმზე გადადიან. ბუნებრივი პროცესებიდან გამომდინარე, სიტყვის ალბათობა კახეთში იზრდება, ცენტრის სპეციალისტები კი დღეღამის ნებისმიერ მონაკვეთში სიტყვის კერების აღმოჩენას და შემდგომში მათ განეიტრალებას უზრუნველყოფენ. წარმატებით არის ჩატარებული წინა სასეზონო ტექნიკური სამუშაოებიც, მოხდა გამშვები დანადგარების ტესტირება, მომზადდა სიტყვის საწინააღმდეგო რაკეტები, ნათქვამია განცხადებაში, როგორც ცენტრი აღნიშნავს, ასევე ავტომატიზებული რადარები სიტყვისაგან მიყენებულ ზარალს 85-95%-იანი ალბათობით ამცირებს. პარიზში საქართველოს მეღვინე ქალთა ასოციაციის წევრების ღვინოების დეგუსტაცია შედგა, რომელსაც ორგანიზება პარიზში მდებარე ქართულმა რესტორანმა და ღვინის ბარმა კოლხეთმა გაუწიეს. დეგუსტაციას ნეოლოგები, ღვინის დეგუსტატორები, ბლოგერები, ფოტოგრაფები და პროდიუსერები ესწრებოდნენ, ასევე სტუმრად იყვნენ მიწვეულები, ქართული დიასპორის წარმომადგენლები. საქართველოს მეღვინე ქალთა ასოციაციის დამფუძნებლის განცხადებით, ამ წრესათვის განსაკუთრებით საინტერესო ქალი მეღვინეების თემა აღმოჩნდა და საუბრისას ბევრმა სტუმარმა თქვა, რომ სწორედ ქალების მიერ დაყენებული ღვინის აღმოჩენის ინტერესმა მიიყვანა ისინი დეგუსტაციაზე.
კახეთში საერთაშორისო რეგიონული ფორუმი მეტი ინვესტიცია საქართველოს რეგიონებს გაიმართება. საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით ამ ფორუმის კოორდინირებულად ორგანიზებისა და მაღალ დონეზე გამართვისათვის სამუშაო ჯგუფი შეიქმნა. ამ ჯგუფს კი ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი უხელმძღვანელებს. მის შემადგენლობაში სხვადასხვა სახელმწიფო უწყების წარმომადგენლებიც არიან დასახელებული. მთავრობის განკარგულების თანახმად სამუშაო ჯგუფის სამდივნოს ფუნქციების შესრულება სააგენტო საწარმოო საქართველოში და კახეთის სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციას დაევალა. ფორუმის გამართვის ზუსტი თარიღი ჯერჯერობით უცნობია. თელავში ეგრეთ წოდებული დაბახნებისა და კვირიკედეიდის ციხის ტერიტორიაზე არქეოლოგიური სამუშაოები იწყება. თელავის მუნიციპალიტეტის მერის ძეგლთა დაცვის განყოფილების უფროსის ვახტანგ იგნაძის ინფორმაციით არქეოლოგიური სამუშაოებისათვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 37,000 ლარი გამოიყოფა. არქეოლოგიური სამუშაოების წარმოება კი გეგმება ძველი გალავნის კვირიკედეიდის ციხის ტერიტორიაზე, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანი ობიექტია. ამ ტერიტორიაზე გასული საუკუნის 60-70-იან წლებშია ჩატარებული სამუშაოები, თუმცა მას შემდეგ ტერიტორიის შესწავლა არ მომხდარა. თელავის მუნიციპალიტეტს ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების 2019-2020 წლების სამოქმედო გეგმა ექნება. დოკუმენტი საკრებულომ დაამტკიცა. ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების სამოქმედო გეგმა ევროკავშირის ინიციატივის მერები ეკონომიკური ზრდისთვის ფარგლებშია შექმნილი, რომელსაც თელავის მუნიციპალიტეტი 2017 წლის 14 დეკემბერში შეუერთდა. თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის არჩილ თხლაშიძის განმარტებით გეგმის ძირითადი მიმართულებები ტურიზმი, სოფლის მეურნეობა და შრომის ბაზარია, რომელთა განვითარება მუნიციპალიტეტის განვითარებისათვის მნიშვნელოვანი ფაქტორი იქნება. ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების გეგმით გათვალისწინებული საქმიანობების დაფინანსება განსაზღვრულია ეროვნული პროგრამების, ადგილობრივი ბიუჯეტის, ბიზნეს სექტორისა და დონორი ორგანიზაციების მიერ. ტურიზმის განვითარება ტრადიციებიდან გამომდინარე თანამდებობ ბიზნესამდე ყაზბეგის განვითარების ადგილობრივი ჯგუფი 4-დღიან ბიზნეს ფორუმს მასპინძლობს. ფორუმში ლიტვა, ლატვიის, მოლდოვას და საქართველოს ბიზნეს წარმომადგენლები იღებენ მონაწილეობას. ფორუმზე საქმიანი დილის გადამღები ჯგუფიც იმყოფებოდა და დეტალები შეგვიძლია თათია ჩაფიჩაძის სიუჟეტში ვნახოთ. ყაზბეგის ადგილობრივი განვითარების ჯგუფი საერთაშორისო ბიზნეს ფორუმს მასპინძლობს. ფორუმის მიზანი ტურისტული ბიზნესების თანამშრომლობის ხელშეწყობა და ინოვაციური ტურისტული პროდუქციისა და სერვისების განვითარების უზრუნველყოფაა. 4-დღიან ფორუმში მონაწილეობას იღებენ ტურიზმის ბიზნესის წარმომადგენლები და ადგილობრივი განვითარების ჯგუფები ისეთი ქვეყნებიდან, როგორებიცაა ლიეტუვა, ლატვია და მოლდოვა. ყაზბეგის განვითარების ჯგუფი მასპინძლობს ბიზნეს ფორუმს, რომელიც არის ნაწილი 2-წლიანი პროექტისა და ამ პროექტის სახელწოდება არის ტურიზმის განვითარება ტრადიციებიდან თანამედროვე ბიზნესამდე. მთავარი მიზანი ამ პროექტისა არის, რომ ჩვენ შევქმნათ შესაძლებლობა ადგილობრივი ბიზნესისთვის, რომ მათ შეძლონ თანამშრომლობა ევროპის სხვადასხვა მსგავს ბიზნესებთან. ლაპარაკია რა თქმა უნდა ტურისტულ სერვისებზე. ბიზნეს ფორუმის ამოცანა სოფლად სერვის პროვაიდერების გააქტიურება და ახლების მოზიდვა, ასევე პარტნიორი ქვეყნების მეწარმეთა შორის თანამშრომლობის ხელშეწყობა, სერვისების დივერსიფიკაციის გაუმჯობესება და ასევე ძველი ტრადიციების პოპულარიზაცია. ფორუმი სრულად ადგილობრივი განვითარების ჯგუფის მიერ იყო ორგანიზებული, რომელიც ყაზბეგში ჩეხური ორგანიზაციის Pirveli ნიდის და ემპარდის ხელშეწყობით 2015 წელს ჩამოყალიბდა. სიამაყით შემიძლია ვთქვა, რომ უკვე ეს ორგანიზაცია, ეს გაერთიანება არის დამოუკიდებელი და ეფექტურად მუშაობს რეგიონის განვითარებისთვის. ის დასტურადად შემიძლია დღევანდელი ღონისძიება მოვიყვანო, რომელიც აბსოლუტურად მათი ორგანიზებით განხორციელდა, მათ შეძლეს დაკავშირებოდნენ ევროპაში სხვადასხვა საინტერესო ბიზნესებს, აგრეთვე ადგილობრივი განვითარების ჯგუფებს, რომლებიც მოიწვიეს ყაზბეგში. ფორუმის ერთ-ერთი მთავარი თემა ყაზბეგის ბრენდის წარდგენა იყო, რომელიც პროექტის ფარგლებში სოფლის განვითარების მოდელირების სრულყოფა საქართველოში შეიქმნა. ყაზბეგის ბრენდის მიზანი მუნიციპალიტეტში ტურიზმის განვითარება და მისი როგორც ხარისხის ნიშნის დამკვიდრება. საქართველოში პირველად რამდენიმე წლის წინ ჩამოვედი. დღეს კი ამ ოჯახთან ერთად ვიმყოფები. ძალიან ბევრი სასიამოვნო და ლამაზი ადგილი გაქვთ. ნახეთ ეკლესიები, ვიარეთ მთებში. უნიკალური სამზარეულო გაქვთ და დარწმუნებული ვარ, ამ მიმართულებით არსებული პოტენციალის სრულყოფილად დათვისებას შეძლებთ. პროექტის ფარგლებში მხარეთა შორის გამოცდილების გაზიარება, ტრადიციული რეწვის და ხელნაკეთი ნივთების ტურისტულ ბიზნესად გარდაქმნის მეთოდებისა და მექანიზმების შესახებაც იყო საუბარი. ამის დიდ ადგილზე გამოფენა გაყიდვა და ტრადიციული ხელსაქმის მასტერ-კლასებიც მოეწყო. ფორუმში მონაწილეობას იღებდნენ ევროკავშირის მიერ დაფინანსებული ადგილობრივი ბიზნესის წარმომადგენლებიც.
ემპარდის პროგრამა დამეხმარა კოტეჯი, ალეგრია ჰაუსი, აღმეჭურვა სრულიად ტექნიკით და ავეჯით. ამ პროექტის ფარგლებში ადგილობრივი განვითარების ჯგუფმა ლაგმა მოაწყო საკმაოდ საინტერესო ტრენინგები, რომელიც დაგვეხმარა განვითარებაში. ჩემი უშუალო მიზანი იყო ყაზბეგში ისეთი განთავსების ადგილის შექმნა, რომელიც გათვლილი იქნებოდა ბიზნეს დამსვენებლებზე და ასევე ოჯახის ტიპის დამსვენებლებზე. დღევანდელი საერთაშორისო ბიზნეს ფორუმის დახმარებით ჩვენ ვცდილობთ ერთმანეთს გაუზიაროთ, ასევე მათგან ვიღებთ ინფორმაციას, როგორი განვითარების კუთხით შეიძლება წავიდეთ, რა მიდგომები შეიძლება გქონდეს, მათ გამოცდილებას ვიზიარებთ. ბიზნეს ფორუმი 1 აპრილს გაიხსნა და 4 აპრილს დასრულდება. სოციალური ფონი რომ საუკეთესო არ გვაქვს, ამაში ახალი არაფერია. ქუჩაში მოწყალების მთხოვნელთა რაოდენობა რომ აღურიცხავია, ძირითადად იმ მიზეზით, რომ მათი კლასიფიკაცია უბრალოდ არ ხდება, არც ამაში ახალი, თუმცა ზედაპირული დაკვირვებით დახმარებას რომ ბევრი ითხოვს და მათ შორის ბევრი არასრულწლოვანია, ალბათ ნებისმიერი მაყურებელი დაგვეთანხმება და ალბათ რესპონდენტებიც. დახმარების თხოვნა სირცხული არ არის, მაგრამ მოწყალების მთხოვნელი რომ მოძალადე და ქურდი ხდება, ეს უკვე დანაშაული არის. თემით კიდევ ერთხელ დავინტერესდით, უკვე ნინი ლონგურაშვილი გვერდება ახლა სტუდიაში და ამ საკითხს გავშლით სტუმრებთან ერთად. ნინი, დილა მშვიდობის მოგესალმებით. დილა მშვიდობის ანა, მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. დანაშაული არის ეს ერთი და რამდენად აყენებს ზიანს ტურიზმის სფეროს, ეს ცალკე განხილვის საგანი არის, თუმცა ბოლო პერიოდში ასეთი დანაშაულების მატებაზე სტუმრების მასპინძელი ბიზნესის წარმომადგენლები აქტიურად წერენ, რომ ტურისტულ უბნებში მოძალადე ჯგუფები გააქტიურდნენ. ქუჩაში შანტაჟით ფულის გამოძალვა სასიამოვნო არავისთვის უნდა იყოს, თუმცა ამჯერად ჩვენი ყურადღების ცენტრში ერთი კონკრეტული ძარცვის შემთხვევა და ტურისტებზე თავდასხმად შეფასებულ ამბავს მოყოლილი გიდების მიმართვა გაჩნდა. მოდით ახლა ჩვენ მიერ მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად გავშლით საკითხს. ვიდეოში, რომელიც მოქალაქემ ბათუმში გადაიღო, ჩანს, რომ მოწყალების სათხოვნელად ქუჩაში გასული ჯგუფი ავტომობილებს გზას უკეტავს და თანხის მიღებას ძალისმიერი ხერხით ცდილობს. შედეგად კი ავტომობილი ზიანდება. აღნიშნული შემთხვევა არც პირველია და არც უკანასკნელი. როგორც აღმოჩნდა, მოწყალების თხოვნით თბილისის ტურისტულ ადგილებში ასეთი დაჯგუფებები ხშირად დადიან და ტურისტებისგან თანხის აღებას ძალის გამოყენებით ცდილობენ. საქმიანი დილა აბანოთუბანში მივიდა, სადაც ასეთი შემთხვევები ყოველდღიურად ხდება. მე მქონდა ესეთი შემთხვევა, როდესაც ოფისში ცადეს საკანცელერიო ნივთების მოპარვა და როდესაც უკვე რეაგირება გქონდა ამაზე, დაიწყეს ფურთხება, უწმაწური სიტყვების გამოყენება ჩვენი მიმართულებით და გამოვიძახეთ პატრული, რომელსაც უბრალოდ ტერიტორია შეუცვალეს მათ. ლესელიძიდან გადმოიყვანეს აქ აბანოთუბანში და სხვა არაფერი არ ყოფილა. და აქაც იგივე ხდება, რაც აქაც ყოველდღიურად იგივე ხდება, ეს რაც მე გადამხდა, მაგრამ ამას გარდა არის შემთხვევები, როდესაც მობილურებს, ფულებს პარავენ ტურისტებს და აქ ხდება ჯგუფურად მუშაობა და არა მარტო. ადგილზე მისულებს მოწყალების სათხოვნელად გამოსული ჯგუფი დაგხვდა, თუმცა კამერის დანახვისას მოწყალების თხოვნისგან თავს იკავებდნენ და ჩვენი იქ ყოფნის პერიოდში უხეში მოპყრობა არ გამოუვლენიათ, მაგრამ არსებობენ ადამიანები, რომლებიც ადასტურებენ მათ უხეშ საქციელს ტურისტების მიმართ. ჩვენი რესპონდენტის თქმით, თანხას უმეტესად ბავშვები ითხოვენ და ამის სანაცვლოდ ისინი ტურისტებს ფეხზე ეკიდებიან, საფულეს ჯიბიდან აცლიან და მაღაზიებში შერბიან. დღისით მსისით მიმდინარეობს პირდაპირ ყაჩაღობა. ეს არიან დაჯგუფებები, რომლებიც ამის დამადასტურებელი ვიდეოებიც არსებობს, ფოტოსურათის ფოტომან სადაც გაგვაჩნია ჩვენ გვაქვს, რომ ძარცვავენ, აცლიან საფულეებს, გარბიან, შემდეგ ხდება ისე, რომ არიან არასრულწლოვანები, ვერ იჭერენ და მეორე დღეს, მესამე დღეს მოდიხარ იგივე ბოშები, იგივე სისტემით გრძელდება ეს ყველაფერი. Global Finance-ის წლევანდელმა კვლევამ აჩვენა, რომ საქართველო უსაფრთხოების მაჩვენებლით რეგიონის ლიდერია მსოფლიოს 128 ქვეყნიდან. საქართველო უსაფრთხოების კუთხით 9.68 მეასედი ქულით 49 ადგილს იკავებს. ექსპერტი მაია მდივნიშვილი კი ამბობს, რომ გიდებს ძალიან უჭირთ ქვეყნის პოპულარიზაცია, რადგან როცა მათ მაგალითად მოჰყავთ რეიტინგები, რომ ქვეყანა უსაფრთხოების მაჩვენებლით მსოფლიოში ერთ-ერთი ლიდერია და ამ დროს ტურისტი გაძარცვეს ან ამის თვითმხილველი გახდა, რთული ამ დროს უსაფრთხოებაზე ესაუბრო. ძალიან ბევრს წერენ მოგზაურობის შესახებ მერე საერთაშორისო საიტებზე და იქ თუ ეს გახშირდა, იცით, ესეთი თემები, ალბათ ძალიან მოერიდებიან საქართველოში ჩამოსვლას. და ბოლოს, რას ექნება საფრთხე ტურისტების გაძარცვით? 8 მილიონზე მეტ საერთაშორისო მოგზაურს, 4 მილიონზე მეტ ტურისტულ ვიზიტს და მთლიან შიდა პროდუქტში 7.6% წილს.
დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენთან ერთად უკვე არიან ტურიზმის სფეროს წარმომადგენლები და ადამიანები, რომლებიც თავად იყვნენ მსგავსი შემთხვევების მომსწრე. ქეთი კვიჭიძე, ტურისტული კომპანია კულინარიული და ღვინის ექსპერტის დამფუძნებელი არის ჩვენთან ერთად და ასევე გიდების ასოციაციის თავმჯდომარე გიორგი დარციმელია. მოგესალმებით, მადლობა პირველ რიგში გადაცემაში სტუმრობისათვის. როგორც უკვე მაყურებელსაც ვუთხარით, თქვენ თავად ხართ მომსწრე აი ასეთი ფაქტების. პირველ რიგში რა რეაგირება მოყვა, თუ გამოიძახეთ ან ტურისტული პატრული ან იგივე ქვეითთა პატრული ან შესაბამის სამსახურს თუ დაუკავშირდით და რა რეაგირება მოყვა ფაქტს და ზოგადად საინტერესოა თქვენ განმოსმენა რა საფრთხის შემცველი არის აი ეს ყველაფერი როგორც ქვეყნისთვის ასევე ტურისტული პოტენციალისთვის რომლისთვისაც რეალურად რომელიც მზარდი არის და ამისთვის ბევრი რამ კეთდება ტურიზმის ადმინისტრაციის მხრიდან. მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა რომ გამოხმაურება გქონდა ჩვენ პოსტებს. ჩვენ არაერთხელ დავინტერესდით ამ თემით. ფაქტია რომ არ წყნარდება ეს საკითხი, ამიტომ საინტერესოა. არ წყნარდება ის ჩვენ ხოთშერს, ანუ როგორც რესტორნების წარმომადგენელი ისე ვიყავი 2016 წლიდან ვებრძვით ამ საკითხს და უფრო ადრეც, მაგრამ 2016-ში უბრალოდ გავაჟღერეთ შინაგან საქმეთა სამინისტროსთანაც ქონდა შეხვედრები. ჩვენი ერთ-ერთი იდეა იყო რომ ქვეითი პატრული გაძლიერებული იყო და შემდეგში აი ეს ტურისტული პატრული რომ შეიქმნა, ანუ ერთ-ერთი ინიციატორები ვიყავით ჩვენი რესტორნების წარმომადგენლები, რომლებსაც ძალიან დიდი პრობლემა ჰქონდათ განსაკუთრებული ერეკლე მეორეს ქუჩის და შარდენის და ეკილესელის ტურისტულ ადგილებში, მაგრამ ეხლა ზუსტად მაგას ყვებოდი რომ საბურთალოზე 8000 მოსავალშიც კი იმ დღეს ვიჯექი და იქაც კი შემოცვიდნენ, ანუ უკვე ლოკაციები დივერსიფიცირება მოხდა ასე ვთქვათ, ძალიან კარგად შეისწავლეს თუ სად უნდა შევიდნენ და სად არის რენტაბელური. ამ ბოლო დროს ხშირად გვესმის აი ესეთი ფაქტები, დანაშაული, გაძარცვა, გატეხვა და ასე შემდეგ. რამდენად მასშტაბური არის აი ეს პრობლემა და აი ეს ბოლო დროს გახდა ძალიან მასშტაბური. რაღაცას ისეთი ფორმა მიიღო, ეხლა ძალიან კარგი იქნებოდა რომ გიდებს ელაპარაკეთ, იმიტომ რომ უშუალოდ შეხება აქვთ გიდებს ხოლმე და ჩვენ მაინც ოფისში ვართ ასე ვთქვათ, მაგრამ ნუ ისეთი პრობლემები, ანუ საერთო სახელმწიფოებრივი პრობლემა, იმიტომ რომ როგორც აღნიშნეს, ჩვენი პოტენციალი ტურიზმში სახელმწიფოსი ალბათ ამაზე დგას და თუ აქ უსაფრთხოების ზომები აღარ იქნება დაცული, გაგვიფშტება უბრალოდ სახელი და ეგ იქნება. როგორც გიდების ასოციაციის თავმჯდომარე. მე აღარა ვარ თავმჯდომარე, ბოდიში ახალი თავმჯდომარე ყავს ასოციაციას, მე უბრალოდ წევრი ვარ. წევრი. კი ბატონო, თუნდაც წევრი. რამდენად მასშტაბური არის აი ეს პრობლემა, რაც ბოლო პერიოდში ხდება და რასაც შინაგან საქმეთა სამინისტროც ადასტურებს, რომ გახშირებული არის აი ეს დანაშაული და თუ გაქვთ რაიმე ინიციატივა ან წინადადება სპეციალური სამსახურებისთვის? კი, რა თქმა უნდა. მუდმივად ხდება ამის განხილვა, მათ შორის არსებობს ჯგუფები, მათ შორის გიდების ჯგუფები, თქვა სოციალურ ქსელებში და განხილვა მიდის. უბრალოდ სანამ იქამდე მივალ რა შეიძლება იყოს გადაწყვეტა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ჩვენი მხრიდან თვითონ ვინც აწყდება ამ პრობლემას ყოველდღეს ეს არ მოხდეს ისტერიული ფონით ამის განხილვა და მოხდეს აბსოლუტურად კორექტულად მოხსენიება არ დავასახელოთ მით უმეტეს ეთნიკურობა, რომელიც ყოველდღე გამორიცხულია, თქვა მით უმეტეს თქვა ქვეყნისთვის, რომელიც რაღაც მრავალსაუკუნო ტრადიციას ატარებს, ერთაშორის ესეთი ურთიერთობის, სამაგალითო ურთიერთობის თელესოფლიოსთვის ჩვენ მოიხსენიოთ ვიღაცა ეთნოსით დანაშაულთან მიმართებაში. რა თქმა უნდა, ეხლა ის რომ ყოველთვის გასულ გიდს თქვა თავის მარშრუტზე აწუხებს ბუნებრივი არის და ეს ზოგადად აისახება ჩვენ ფონზე, იმიტომ რომ აისახება მე რა შესაბამისად თქვა ტურისტებიდან რა წინადადებები მოდის თქვენთან, ანუ რას გიყვებიან, ანუ რა შემთხვევები არის უფრო მეტად აი ესეთი დანაშაულების მხრივ? მოდით ესე ვთქვათ რა, რომ ეს დანაშაულის კვალიფიკაცია რომ მიეცეს, ახლა ეს უკვე ვთქვათ ჩვენი ძალოვნების საქმე და შინაგან საქმეთა სამინისტროსი არის რაღაცა ზღვარი, რომელსაც თქვათ რომლის გარშემოც ტრიალებს ეს ჯგუფები და ძალიან კარგად ამუშავებენ ბავშვებს და ჯერჯერობით ესე ვთქვათ გჯობნიან. Tandine kitero arasruzqlovani არასრულწლოვანი და არასრულწლოვანი მოქმედებს ისე რომ ის რასაც ის აკეთებს ჯერჯერობით დანაშაულად არ იკვლება, ვერ მისცემს იმას დანაშაულის კვალიფიკაციას, ამიტომ ვერ აკავებს. მაქსიმუმ რაც შეუძლია თქვა გაარიდოს ტერიტორიას და ის მერე ისევ დაბრუნდება იქ და გააკეთებს იგივეს.
ანუ გამოდის რომ რაც არ უნდა ვთქვათ ვზარდოთ თუ გავაძლიეროთ ის პატრული და არ უნდა დაგვაუწყდეს რომ პოლიციელი ასრულებს საპატიო ფუნქციას და ცდილობს რომ ეს გააკეთოს რა თქმა უნდა ცდილობს მოქალაქეებზეც და ტურისტებზეც მაგრამ არის რაღაცა ზღვარი რომელსაც მას კანონი არ აძლევს ვთქვათ საშუალებას ვთქვათ უფრო ეფექტური მოქმედებები განახორციელოს აი მხრივ არის თანამშრომლობა საჭირო უნდა ვიმოქმედოთ ერთად იმიტომ რომ ძალა ერთობაში არის მაგ მხრივ ნამდვილად ესე ერთგულად არ არის ვთქვათ ჩვენი დევიზი და ჩვენი ქვეყნის ვთქვათ გერბს ამიტომ არ აწერია მხოლოდ ვთქვათ ეს სიტყვა რაღაც სარეველი ფრაზის გამო მართლა ესე არის საჭირო უნდა მოიხსნას ეს ისტორიული ფონი უნდა მოიხსნას ის რომ მოხდეს არასწორად მოხსენება ეთნიკურობის მიხედვით და უნდა დავსხდეთ და რაღაცა დაისახოს კონკრეტულად ესი გაკეთება შეიძლება სანამ ვთქვათ ის ვინც ჩადის დანაშაულს თუ ჩადის ესეთ ქმედებას ვთქვათ ჭკუით გჯობნის იმაში რომ ვთქვათ ვერ გამოვიჭერთ ესე ვთქვათ მას კონკრეტულად დანაშაულის ჩადენაში მანამდე გაგრძელდება ეს კვალიფიკაცია ხშირად ვახსენებთ ეხლა ამ საუბარში რომ დანაშაულად მოიხსენებთ მაგრამ რეალურად სამართლებრივად მათი არასრულწლოვანობის გამო ეს დანაშაული არ არის და შესაბამისად არ აქვს არც საპატრულო პოლიციას არც ნებისმიერ სხვა ძალოვან უწყებას რომ რაიმე ფორმით აღკვეთოს როგორ შეიძლება მოხდეს ჩვენ სამყარო და ქურდობა და წართმევა უკვე დანაშაული არის დანაშაული ნამდვილად არის მაგრამ ანუ სამართლებრივად იურიდიულ ენაზე მათ ვერანაირ თქვათ მუხლს ვერ უყენებენ ხო არასრულწლოვნობის გამო ამაზე სხვათაშორის საკითხიც იყო იუსტიციის მინისტრთან დასმული რომელიც ამბობს რომ ასაკთან დაკავშირებით ზღვარი არ შეიცვლება და მიდგომა არ გადაიხადება მაგრამ იყო რაღაცა საუბარი იმის დაკავშირებით რომ გამასწორებელი თქვათ რაღაცა სამუშაოები არსებობდეს ან ამ ბავშვებისთვის ცალკე სივრცეები იქნებოდეს ვიდრე ეს რეალობა დადგება ვიდრე თქვათ საკანონმდებლო ჩარჩოში რაღაცა ჩანაწერი გაჩნდება ვიდრე რეალური ბერკეტი არსებობს იგივე საპატრულო პოლიციის მხრიდან გეხვეწები ამ ადგილს არ იყო და არ შეაწუხო სტუმარი არის თუ არა გამოსავალი ჩავთვალთ რომ მოიხსნა ფონი რომელიც ბოლო დროს განსაკუთრებით გააქტიურდა და ბოლო 2 თვეა მე რაც ხდება ამაზე ალბათ მეტიც სეზონი როგორც იწყება მაღალი ჩვენ როგან გავდივართ ჯგუფებით ეს ჯგუფები ჩდებიან იქ აი როგორ რა დარეგულირების ვიცი იყო შინაგან საქმეთა სამინისტროსთანაც გიდების მხრიდან რაღაცა მიმართვა კომუნიკაცია აი რა თქვათ შეიძლება დღეს ხვალ მომდენო ერთი თვის განმავლობაში გაკეთდეს იმისათვის რომ პრობლემა ნაწილობრივ მაინც მოიხსნას ალბათ უნდა მოხდეს რაღაც სამუშაო ჯგუფის გაკეთება თუ ტურიზმის ადმინისტრაცია ამაში ვთქვათ საკონცერტო როლს შეასრულებს სუდი არ იქნება იმიტომ რომ ძალიან კარგად იცის ვთქვათ ჩვენი სპეციფიკას და ვთქვათ იცის ზოგადად ტურისტთან მიმართებაში რაც არის ჩართული და ალბათ წამყვანი მაინც შინაგან საქმეთა სამინისტრო უნდა იყოს უნდა ითავოს და ისეთი სრული ინფორმაცია და კომპლექსური როგორც ამ მომენტში ვთქვათ შინაგან საქმეთა სამინისტროს აქ არ აქვს არავის ანუ ამ ინფორმაციის მიწოდებაც უნდა მოხდეს, იმიტომ რომ მე აღმოვაჩინე რომ ბევრ ჩემ კოლეგას ისიც არ აქვს ინფორმაცია, ვთქვათ, ვინ არიან ეს ჯგუფები და რას წარმოადგენდა, საიდან მოდიან, რატომ მოქმედებენ ესე და შემდეგ და ეს შემდეგ. ეს ბავშვები გადიან ძალიან კან ინსტრუქტორში ჩვენ უნაცხოვებით. ჩვენ უნდა გავდიოდოთ ინსტრუქტორში, რა უნდა ვქნათ ესეთ სიტუაციაში, მაგრამ ისინი უკეთეს გადიან, ანუ მშობლები თუ ვინც არის უფროსები არ ღებულობენ მონაწილეობას და გამოვყოფ კიდე არასრულწლოვნებში იქ ორი ჯგუფი ყავს. ყავს ესე იგი არასრულწლოვანი საბუთიანები და ყავს მცირეწლოვანი, აი ამათთან განსაკუთრებით რთულია ხოლმე. აბსოლუტურად კი, უნდა კი, რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ რო გავდივართ, თქვათ, ქონი გამოცდილება, როცა თქვათ საერთაშორისო დელეგაციები ყავს, სამთავრობო სტუმრები და ასე შემდეგ. და ვისაც ამის გამოცდილება აქვს, ეს ჯგუფები ყოველთვის დაცვით მოძრაობენ. იმ დაცვასაც კი უჭირს ხოლმე, რომ ამათ გამომკლავდეს იმდენად მოულოდნელი არის, თქვათ, აი მცირეწლოვანი ბავშვების, თქვათ, მოქმედება, როგორც აკეთებენ. ბევრი უბრალოდ თავიდან იცილებს, თქვათ, წვითავს პრობლემას იმით, რომ მიცემს ფულს და ამით პირიქით, თქვათ, სტიმულირებას ახდენს ამ პრობლემის უფრო თქვათ გაუარესებას და არა გადაწყვეტას. უნდა მოხდეს დასხდომა ამ იმაზე და დაისახოს კონკრეტული გეგმა, იმიტომ რომ მარტო ქვეითი პატრული ამას ვერ გადაწყვეტს. როგორც ვიცი, ამ დაახლოებით 2 თვის წინ პეტიციის შექმნასაც აპირებდნენ გიდების რამდენიმე მონაწილე და ადამიანი თუ მოყვა ამას რაიმე გამოხმაურება თქვენამდე თუ მოსულა აი ამაზე ინფორმაცია. ახლა პეტიციაც არ უნდა შეიქმნას თუ კანონი ვერ არეგულირებს, აი რას ვიზავთ ახლა რაც არ უნდა შეიქმნას და რაც არ უნდა იმას ვთქვათ, რაც ვისაუბრეთ რა რაზეც და ანუ რაღაც სამუშაო ჯგუფის შექმნა არის კონკრეტულად. ახლა დღეს გვაქვს შინაგან საქმეთა სამინისტრო
დროში რაღაც პატარა შეხვედრა გვაქვს, ვიწყებთ ასე ვთქვათ ამ თემაზე. კი ბატონო, ანუ გვინდა რომ რაღაც ეტაპობრივად დავიწყოთ, იმიტომ რომ ეს თქვენგან იყო შეთავაზება რომ შეხვედრით წამოვიდა ამ ინიციატივაზე რომ მოусმინოს და შეისწავლოს უფრო ყურადღებით და ანუ როგორც ლაპარაკი შესწავლილი აქვთ კარგად, მაგრამ ძალიან ბევრ სირთულებს აწყდებიან თითო კანონმდებლობის მხრიდან და გავითვალისწინოთ რომ ამ ჯგუფების რაღაცა ნაწილი ჩვენი მოქალაქეც არ არის. ანუ მათი სამყაროში საკმაოდ და ხდება გადმოსვლა როგორც მე ვიცი საზღვარზე სხვადასხვა კი ბატონო აზერბაიჯანიდან ხო ალბათ უნდა ვთქვათ ესეც რომ ვთქვათ არის შემთხვევები მწვანე საზღვრის გადაკვეთის არც ისეთი უკონტროლო გამოდის იცით რაღაცა ის არსებობს ყოველ შემთხვევაში თუ დარღვევა სერიოზული არის რომ ეს ადამიანი უბრალოდ აღარ შემოუშვან ქვეყანაში თუ კი ის გადმოკვეთავს ოფიციალური სასაზღვრო გამშვები ხო როგორც ჩანს ოფიციალურითაც არ იმაში ეხა ეგენი რას იზავთ ხო მაგრამ სამინისტროს აქვს საკმაოდ არის რომ შეხედოთ ჩაშლილი ვთქვათ ეს ინფორმაცია კარგი არის რომ ვთქვათ ამისი ცოდნა მოხდეს ვთქვათ იქ კიდები გავიყავით იმიტომ რომ იყო საუბარი იმაზე რომ ვთქვათ აი ჯგუფურად მოხსენიება და ეთნოსით მოხსენიება და ეს არის ყოველდღე დაუშვებელი არავითარ შემთხვევაში პრობლემის გადაწყვეტისას არ უნდა წარმოვქმნოთ რაღაცა ახალი პრობლემა რა ნუ რა თქმა უნდა არა კანონიც არ გვაძლევს ამის უფლებას რომ ვიღაცა ეთნიკურად მოიხსენიოთ ვთქვათ მეტი რა არის თქვენ თუ გქონიეთ კონკრეტულად აი ესეთ თუ გინახავთ საერთაშორისო საიტებზე აი ასეთ დანაშაულებზე საქართველოზე რო წერდნენ ტურისტები მაგრამ მე საფრანგეთის მინახია გუშინ დავდევი ეს პოსტი სხვათა შორის იყო ეს არის ბმული ერთ-ერთ თემაზე, როცა საფრანგეთის პოლიციამ საკმაოდ ესეთი არაკორექტული ის ჩაიდინა, ვთქვათ, ეს რომას ეძახიან, ვთქვათ, ესეთი ის არის, რომ როცა ვთქვათ, არის იქაც არის ეს სტერეოტიპები, არ არის, ვთქვათ, დაცული მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ, ევროკავშირის, ვთქვათ, სხვა სტანდარტები და სხვა დონეებში შეიძლება და ვთქვათ, ეს არის იქაც არის ეს სტერეოტიპები და ზოგადად, ვთქვათ, აი ეს ეჭვები, რომელიც ესეთ ჯგუფის არის, ვრცელდება ხოლმე მთელ ეთნოსზე. ანუ იქაც იყო, რომელზეც მე სამართალდამცავები მოხდნენ კრიტიკაში უფლებადამცველების მიხედვით, რომ არ შეიძლება დამნაშავე ჯგუფების მოხსენება ეთნიკურის მიხედვით და ამას აბსოლუტურად ვეთანხმები. ეს არ არის ენდემური საქართველოსთვის, ეს ზოგადად პრობლემა არის, იქ სადაც არის თქვა ტურისტული ადგილები თუ შედარებით ეკონომიკურად თქვა უკეთეს პირობებში მყოფი, ესეთი ელემენტების ესე ვთქვათ აქტივობა შეიმჩნევა და ყველა ალბათ თავის სტრატეგიას შეიმუშავებს. ამ ხრივ თუ ჩვენ ავიღებთ და გამოვიყენებთ იგივე თქვათ ევროპული ქვეყნების გამოცდილებას, თუნდაც არ იქნება. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. საქმიანი დილა აუცილებლად დაინტერესდება კიდევ ერთხელ ამ თემით გამომდინარე იქიდან, რომ ტურისტული სეზონი ჯერ კიდევ აქტიურ ფაზაში არის და უფრო და უფრო იწყება და გვიახლოვდება. თქვენგანაც თავისთავად ველოდებით შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან პასუხს თუ რა პასუხს მიიღებთ და როგორი გამოხმაურება მოხდება და რა შედეგები იქნება ამ კუთხით. გიორგი დარციმელია გიდების ასოციაციის წევრი იყო ჩვენთან ერთად. და ასევე კეთი კუჭიძე ტურისტული კომპანია კულინარიული და ღვინის ექსპედიციის დამფუძნებელი. მადლობა კიდევ ერთხელ მათ გადაცემაში სტუმრობისთვის. მადლობა ჩემგანაც და მადლობა ნინეს შენ საინტერესო საუბრისათვის. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით პირდაპირ ეთერში. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
დღის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. მე მგონი ანონს ყველაფერი თქვა მსოფლიო როგორც ასეთი საქმიანი სტუდიაში იყრის თავს და ამ ყველაფრის სათავეში რა თქმა უნდა ალექსი პეტრიაშვილი BMG-ის საერთაშორისო მიმომხილველი იქნება. ძალიან საინტერესო თემები გვექნება დღეს უკრაინაში ჩატარებული არჩევნები, თურქეთი და რა თქმა უნდა ბრექსიტი. მაგრამ ვიწყებთ ნატოს იუბილით, რომელიც ჯერ კიდევ გასულ კვირას დავაანონსებთ. ბუკა დილა მშვიდობით, მოგესალმებით. დილა მშვიდობით. ჩათვლებს გავაკეთებ, იმიტომ რომ ამ არჩევნებთან დაკავშირებით განსაკუთრებულად მოვემზადეთ და ბრექსიტთანაც დაკავშირებით, მაგრამ მოდი ნატოთ დავიწყოთ. საიუბილეო შეხვედრა, ხოთი რამდენიმე საათის წინ იყო ტრამპსა და სტოლტენბერგ შორის შეხვედრა. Twitter-ი შემხვდა. Მხოლოდ მივესალმები აქტიურ ინტერაქციას, ჩართვას მივესალმები ჩვენს მაყურებელს პირველ რიგში, რა თქმა უნდა და ულოცავ ყველას დამდეგ ნატოს 70 წლის იუბილეს, ვისაც არ უნდა მოწონდეს თუ არ უნდა მოწონდეს, ყველაზე წარმატებული თანამედროვე ისტორიაში, ყველაზე ეფექტიანი და ძლიერი სამხედრო პოლიტიკური ალიანსი არის ერთადერთი სწორედ ნამდვილადაც რომ ჩრდილოატლანტიკური ალიანსი ნატო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია პირველი და უმთავრესი რა თქმა უნდა რომ ღია კარის პოლიტიკა ვრცელდება ვიდრე ნატოს საგარეო საქმეთა მინისტრები შეიკრიბებიან პარალელურად იმისა, როდესაც მიმდინარეობდა იენს სტოლტენბერგის და დონალდ ტრამპის შეხვედრა ჩრდილოეთ მაკედონიაში შედგა ისტორიული ვიზიტი, პირველი ვიზიტი საბერძნეთის ლიდერის ციპრასმა და ჩრდილოეთ მაკედონიის პრემიერმას ერთობლივი სელფიც გადაიღეს, ესე დაიწყეს არატრადიციულად, მაგრამ ეს მართლაც ძალიან დიდი საფუძველი იყო იმისა, რომ ჩრდილო მაკედონია აქტიურად ძალიან სწრაფად, ძალიან მალე გახდება ნატოს წევრი, ძალიან აქტიურად განვითარდება მისი ინტეგრაციული პროცესი ევროკავშირში და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არის უმნიშვნელოვანესი იმ თვალსაზრისით, რომ სულ მალე ნატოს ეყოლება 30 წევრი და ცოტა ხნის წინ გაკეთა განცხადებები, რომ უახლოეს მომავალში საქართველოს ელიან ჩრდილოეთ-ატლანტიკურ ალიანსში. რა არის დღის წესრიგში? პირველი შეხვედრა უკვე შედგა დონალდ ტრამპთან, ყველას გაუკვირდებოდა სხვანაირად რომ ყოფილიყო, რა თქმა უნდა, მთავარი ფოკუსი და აქცენტი იყო დაფინანსებაზე. ჩრდილოეთ-ატლანტიკური ალიანსი საერთო ძალისხმევას, რა თქმა უნდა, თავის ყულაბაში და სამართლიანადაც შეიძლება ითქვას იწერს დონალდ ტრამპი, მომავალი წლისთვის უკვე 100 მილიარდი დოლარით იქნება გაზრდილი თავდაცვის ბიუჯეტი ნატოს წევრი ქვეყნების მხრიდან. მიუხედავად ამისა, დონალდ ტრამპი მაინც უკმაყოფილოა, კონკრეტული პრეტენზია აქვს გერმანიის მიმართ, მან ერთი საინტერესო დეტალი გაახმიანა ისევ ადრე ბრიუსელში ნატოს სამიტზე გაახმიანა, ეხლა სტოლტენბერგთან შეხვედრაზეც, რომ მისი მამა არის გერმანელი, მას აქვს სენტიმენტი, მისი მამა დაიბადა გერმანიაში, რა თქმა უნდა ეს არ გამოეპარათ მის კრიტიკოსებს და ჩასაფრებაში მყოფ ჟურნალისტებსაც, მისი მამა არ არის, ეს არის ბაბუა, რომელიც გაჩნდა, მამამისი დაიბადა ბრონქსში, ნიუ-იორკში, მაგრამ ამით სენტიმენტების დემონსტრირებას ცდილობს დონალდ ტრამპი, რომ მას აქვს კეთილგანწყობა ანგელა მერკელის, გერმანიის მიმართ, მაგრამ ყველამ თავისი წილი უნდა გადაიხადოს, ულაბაში თამასოქები უნდა ჩაიდოს და 2%-ზე უნდა ავიდეს, მაშინ როდესაც ეკონომიკის მხრივ გერმანიასაც საქმე კარგად აქვს. სხვათა შორის ცოტა ხნის წინ გერმანიამ, ასე ვთქვათ, უკუსლა გააკეთა დაფინანსებასთან მიმართებაში, ადრე თუ ცოტა ხნით ადრე თუ კეთებოდა განცხადებები გაზრდილი დაფინანსების ვალდებულობასთან დაკავშირებით, ეხლა ეს ვალდებულებები გადაიწევს და გაიწელება. მაგრამ
მაინც ეს ვერ გადაფარავს, რა თქმა უნდა, საზეიმო განწყობას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩრდილოატლანტიკური ალიანსის გენერალური მდივანი უახლოეს საათებში მიმართავს კონგრესს, ორივე პალატას მიმართავს კონგრესსაც და სენატსაც გაერთიანებული. ეს არის ნატოს ისტორიაში პირველად ხდება, რომ ნატოს გენერალური მდივანი მიმართავს სენატორებსაც და კონგრესმენებსაც. იცით, რომ ეს განსაკუთრებულ შემთხვევებში განსაკუთრებული ქვეყნის პარტნიორი ქვეყნების ლიდერები მიმართავენ ასეთი მიმართვით. ნატოს გენერალური მდივანის ეს მიმართვა განიხილება როგორც ორპარტიული ერთსულოვანი მხარდაჭერა ჩრდილოატლანტიკური და ტრანსატლანტიკური კავშირებისადმი, როგორც რესპუბლიკელების, ისე დემოკრატების მხრიდან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ასევე უმნიშვნელოვანესია, რომ ნატოს მინისტერიალზე საგარეო საქმეთა მინისტრები იკრიბებიან, განიხილება შემდგომი ღონისძიებები ნატოს უსაფრთხოების გამტკიცების. ნატო არის ორგანიზაცია, რომელიც ახერხებს ადაპტირებას. 2014 წლის შემდგომ უკრაინაში რუსეთის შეჭრის და ყირიმის ანექსიის, რუსეთის მიერ ანექსიის შემდეგ ნატო მოახდინა ადაპტირება და დღეს ის გაცილებით უფრო დაცულია, მისი ინდივიდუალური წევრები აქტიურად მიდის საუბარი შავი ზღვის უსაფრთხოების გამტკიცებაზე, სადაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი როლი ენიჭება საქართველოს. ჩვენი საგარეო საქმეთა მინისტრი დაესწრება შეხვედრას, რომელიც ატლანტიკური საბჭოს ორგანიზებით გაიმართება და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ კონკრეტული შედეგებით მოხდება არა ამ კონკრეტული ვიზიტიდან შეიძლება, მაგრამ დროთა განმავლობაში ეს თავს იჩენს, რაღაც გარდაისახება კონკრეტულ შედეგში ნატოსთან თანამშრომლობის შავი ზღვის მიმართულებით. არ ვიცი ნატოში რა პერსპექტივა უჩნდება უკრაინას იმ არჩევნების ფონზე, რომელიც ჩატარდა, უბრალოდ იმ შედეგების ფონზე, რომელიც ჩატარდა და რომელიც რაღაცა ვარაუდებით დადგება მეორე ტურის შემდეგ, მაგრამ მე მინდა რომ ჩვენს მაყურებელს ჯერ წაუკითხო იმ ადამიანების სახელები და გვარები, რომლითაც უკრაინა ნამდვილად არ გახდება გამორჩეული, თუკი მას შოუმენი ჩაუდგება სათავეში. აღმოჩნდა, რომ კანადური ფილმების მსახიობი და რეჟისორი ჯიმი მორალეში 2015 წელს გვატემალის პრეზიდენტი გახდა. ასევე იონ გრანი, ისლანდიის დედაქალაქ რეიკიავიკის მერი იყო 2010-2014 წლებში. ლეონინ მორენი იყო ეკვადორის პრეზიდენტი 2017 წელს, შემდეგ იყო უბრალოდ არის. მარიან შარეცი, სლოვენიის მოქმედი პრემიერ-მინისტრია და მან 2001 წელს დაასრულა ლუბლიანის უნივერსიტეტის თეატრის, რადიოს, კინოსა და ტელევიზიის აკადემია. ჩამოთვალა საკმაოდ ვრცელია სოციალურ ქსელებში გავიხსენა კიდეც ერთი ჰოლივუდური ფილმი. რამდენად შეიძლება ეს სცენარი იყოს ჰოლივუდური, არ ვიცი, მაგრამ რეალურად რა პერსპექტივა უდგას დღეს ამ შედეგებით უკრაინას, მას შემდეგ რაც პირველი ტურის შედეგები გავიგეთ, რომლის მიხედვითაც საკმაოდ დიდია სხვაობა პირველ და მეორე ადგილზე გასულ კანდიდატებს შორის. არ ვიცი, ვასიკო ოდიშვილი, ვანო ჯავახიშვილი, რამდენად სერიოზულად მოეკიდებიან ბახუტა ცოტაშვილი, რამდენად რეალობად გადააქცევს ამ სცენარებს და მათ მიერ ესე ვთქვათ კომედიას. მე ჩვენთან პირდაპირ არჩევის წესით შემდეგ პრეზიდენტს აღარ ავირჩევთ. შემდეგ პრეზიდენტს აღარ ავირჩევთ, მართალია, თუმცა მათი პოლიტიკაში მოსვლით შეიძლება რაღაცა რამდენად ეს მოხდება საქართველოში რთული სათქმელია ნამდვილად, მაგრამ ერთი რამ შემიძლია გითხრათ, რომ თუ კი უფრო პროგნოზირებადი იყო და წინა ჩვენს გადაცემაში ვივარაუდეთ, რომ მეორე ტურში გავიდოდნენ ზელენსკი და პოროშენკო, დღეს უკვე ძალიან რთულია რაიმეს პროგნოზირება. ერთის მხრივ არის ძალიან სერიოზული სხვაობა ზელენსკის და პოროშენკოს შორის და პოროშენკოს შემდგომი, ანუ მესამე მეოთხე ადგილებზე გასული კანდიდატები ტიმოშენკო და ბოიკო ნამდვილად არ წარმოადგენენ იგივე ხაზის გამტარებლებს, რასაც ატარებს პოროშენკო, ნამდვილად არ არიან მისი მოკავშირეები. უკრაინელი ხალხის გადასაწყვეტია, არიან თუ არა ისინი მართლა მზად იმისათვის, რომ პოლიტიკაში სრულიად გამოუცდელმა, შემიძლია გითხრათ, რომ ვასიკო ოდიშვილს და ვანო ჯავახიშვილს უფრო მეტი გამოცდილება შეიძლება ჰქონდეთ პოლიტიკასთან შეხების თვალსაზრისით, სრულიად გამოუცდელი ვლადიმერ ზელენსკი შეიძლება თუ არა იყოს მათი ქვეყნის უმაღლესი მთავარსარდალი, მაშინ როცა ქვეყანა რეალურად ომშია, რუსეთთან უნიშნელოვანი
უმნიშვნელოვანესი მოლაპარაკებების ფორმატი არსებობს სახელმწიფოს მეთაურების დონეზე 4-თა ფორმატი ნორმანდიული 4-ეულის, როდესაც გერმანიის, საფრანგეთის ლიდერებთან ერთად ხდება ამ საკითხების განხილვა და ძალიან მნიშვნელოვანია ამ თვალსაზრისით უკრაინელი ხალხის გადაწყვეტილება. რთული საქმელია ნამდვილად რომ ეხლა აქამდე თუ იყო ასეთი უპირატესობა და მისი მხარდამჭერები ძირითადად არიან ახალგაზრდები, რომელთაც სულ საკუთარ ქვეყანაში ცვლილების ნახვა, რამდენად ეხლა ამ კუთხით დაფიქრდებიან, რომ ისევ მოდი ისევ ჯობდეს გამოცდილი პოროშენკო თავისი შოკოლადის ბიზნესი, თავის სხვა ბიზნესებით, მაგრამ იყოს პოროშენკო ვინაიდან სხვა ალტერნატივა არ არის. ამ 21 დღის განმავლობაში უფრო ნაკლების 21 აპრილს არის შემდეგი არჩევნები. ამ ხნის განმავლობაში ძირითადი დარტყმა, რაც გაკეთება პოროშენკოს ბანაკიდან, დაიწყო კიდეც ამ მიმართულებით, ეს იქნება კოლომოისკისთან აფილირება, პირდაპირ დაკავშირება პირველივე განცხადებებშიც პეტრო პოროშენკომ პირდაპირ მას თოჯინა უწოდა კოლომოისკის თოჯინა უწოდა ზელენსკის სხვათა შორის არის ესეთი შეფასებაც რომ ეს ყველაფერი დროებითია ზელენსკი არ ცდილობს ახალი შესაძლო პარტნიორების გაჩენას და სწორსაჩვევა ამ ხრივ მისი იარაღი თუ გარკვეულწილად არის მისი ესე ვთქვათ გამოწვევაც ასევე არის მის ხელშიც ეს იარაღი რომ ის არ არის აფილირებული და ასოცირებული არც ერთ გამოცდილ პოლიტიკურ ძალასთან ერთმნიშვნელოვნად შეიძლება ითქვას, რომ ოპოზიციური ბლოკის ბოიკოს ესე ვთქვათ კანდიდატურა და მისი მხარდამჭერები, რომელსაც 11%-ს მიაღწია, არ დაუჭერენ მხარს ნამდვილად პოროშენკოს, მათ აქვთ ეს მძიმე ურთიერთობები ერთმანეთში და რეალურად ეს ბლოკი მოემზადება საპარლამენტო არჩევნებისთვის, რომელიც როგორც მოგახსენეთ წინა ეთერში შემოდგომაზე გაიმართება. რამდენად იქნება ეს გადამწყვეტი და განსაზღვრელი და რამდენად დააზიანებს ზელენსკის მისი კოლომოისკისთან გაიგივება, ამას ჩვენ დრო გვიჩვენებს რეალურად უბრალოდ საერთაშორისო თანამეგობრობაშიც, ექსპერტულ თანამეგობრობაშიც არის ეხლა აქტიურად ფიქრი იმის თაობაზე, რომ რა იქნება მისი ხედვა, რა იქნება, ვინ იქნება მისი გუნდი, მისი მრჩევლები ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში, საგარეო პოლიტიკის საკითხებში, შეიარაღებასთან მიმართებაში და შეიარაღებულ ძალებთან მიმართებაში, როგორი იქნება პოზიციონირება, როგორი იქნება კონფლიქტში რუსეთთან მიმართებაში, ეს განცხადებება, წინასაარჩევნო განცხადებები ერთია, მაგრამ კონკრეტულად რა სტრატეგია და რა ხედვები ექნება ზელენსკის ამის თაობაზე მიდის ახლა ძალიან სერიოზული მარჩიელობა და ფიქრი, იმიტომ რომ ეს არ განუცხადებია თუ პოროშენკოს ჰქონდა რაღაცა კონკრეტული თარიღებიც, კვადებიც, განცხადებებიც, რამდენ ხანში მოაგვარებს ყირიმის პრობლემას, რამდენ ხანში მოაგვარებს ნატოში და ევროკავშირში შესვლის, ზელენსკის უფრო ზოგადი ხასიათის განცხადებები ჰქონდა, რომ ის არის ახალი და მას აქვს ამ სიახლით უნდა რომ მოვიდეს ამ უკრაინულ პოლიტიკაში. რამდენად აქვს სიახლის სურვილი ამორჩეველს თურქეთში და ის შედეგები რაც დადგა არის თუ არა სიცოცხლის უნარიანი რომ ამ რეალობაში რა პოლიტიკური რეალობაც იქ დგას იყოს რეალურად შეცვლის თქვათ საფუძველი ან პერსპექტივა ჩნდებოდეს. თურქეთში საქმე არ არის ისე ბუნდოვანად როგორც უკრაინაში, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ არის საკმაოდ რთულად. ერთმნიშვნელოვნად შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო დიდი მოულოდნელობა მოქმედი მმართველი პარტიისთვის და მისი ლიდერისთვის, პრეზიდენტ ერდოღანისთვის. ეს იყო რეალურად ანკარა 25 წლის მანძილზე პირველად მოუწია მმართველ პარტიას
ოპოზიციური პარტიისთვის ანკარის დედაქალაქის დათმობა. რაც შეეხება მეორე მე თუ მკითხავთ კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვან ფრონტს ეს არის სტამბულთან მიმართებაში რეალურად თავად ერდოღანს აქვს გაცხადებული არაერთხელ ცნობილი მისი დევიზია იგებ სტამბულს იგებ თურქეთს სტამბულში 25000 დაახლოებით 25000 ხმით აქვს უპირატესობა დღეის მდგომარეობით ოპოზიციურ კანდიდატს სახელმწიფო კანდიდატთან ყოფილ პრემიერ-მინისტრთან შედარებით, მაგრამ მართლმა პარტიამ უკვე შეიტანა საჩივარი ისევე როგორც სხვათა შორის ანკარასთან მიმართებაშიც გაასაჩივრებს, გააპროტესტებს სტამბოლის შედეგებს, ამიტომ 11 აპრილამდე მომავალ კვირამდე კვირის განმავლობაში ჩვენ არ გვეცოდინება შედეგები, ის კი არა გამოცხადებაც კი შეაჩერეს. მოგეხსენებათ ყველას რომ 2016 წლის არჩევნების შემდეგ საკმაოდ ისეთი სერიოზული ასე ვთქვათ კონტროლი არის დაწესებული როგორც მედიაზე ისე ყველა საზოგადოებრივ აქტივობაზე, მაგრამ მიუხედავად ამისა ვერავით არის წნეხი ვერ ზალავს ეკონომიკურ პრობლემებს. ეკონომიკური პრობლემები სულ უფრო მეტად იჩენს თავს პიკისთვის არ მიუღწევია შარშან ზაფხულის თურქული ლირის ვარნას ეკო იყო ორშაბათს ასევე დაეცა 2%-ით ისევ დაეცა თურქული ლირა და ეკონომიკური სირთულეების მთელი კასკადი კი ჯერ კიდევ წინ არის. ერდოღანი კი არ წმუნებს ცდილობს ინვესტორების დაარწმუნოს და საერთაშორისო პარტნიორების რომ ის მიხედავს ამ ეკონომიკურ პრობლემებს და ეხლა იქნება დაკავებული 2023 წლამდე ანუ შემდეგ საპარლამენტო არჩევნებამდე ამ პრობლემების მოგვარებით, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება 38%-მა მართალია ნაციონალისტური მოძრაობის მეშვეობით მართლმა პარტიამ შეძლო 51%-ის მოპოვება ქვეყნის მასშტაბით, მაგრამ ოპოზიციურმა პარტიებმა ერთობლიობაში 38%-ის დაგროვება შეძლეს. ეს ძალიან სერიოზული მაჩვენებელია, პლუს ამას გარკვეულწილად მძევალიც ხდება ამ ნაციონალისტური მოძრაობის მართველი პარტია თუ იქ რაღაცა უთანხმოებას ექნა ადგილი პარლამენტში შეიძლება მათ უგანონ და დაკარგონ ეს უმრავლესობა და შესაძლოა ვადამდელი არჩევნები შედგეს და ამას შეიძლება საფუძვლად დაედოს სწორედ ის ეკონომიკური ურთულესი და უმძიმესი მდგომარეობა რომელშიც არის და მომავალში კიდევ უფრო გაუარესდება მათი მდგომარეობა. ასე რომ ეს გაურკვევლობა იქაც არის უკრაინის სიკეთის არ იყოს გარკვეული ესე ვთქვათ გაურკვევლობა თურქეთშიც არის, მაგრამ დღეს უკვე ხალხი საუბრობს იმაზე, რომ მას ძალიან დიდმა რაოდენობამ თურქეთის მოსახლეობას ვარი უთხრა ერდოღანის მძიმე ხელს, რკინის ხელს, ამას ემატება კიდევ სხვა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხიც, რაც არის რუსული S-400-ების განთავსება და ამერიკის მხრიდან შესაძლო სანქციები პლუს უარი F-35-ების გადაცემის თაობაზე. ეს ძალიან ღრმა და ძალიან სერიოზული საკითხია, არანაკლებ მნიშვნელოვანი და გარკვეულ ბმაშიც შემიძლია გითხრათ ადგილობრივ არჩევნებთანაც და საერთოდ შიდა პოლიტიკასთან. ეკონომიკური პრობლემები, რომელიც რეალურად იგრძნო თურქმა ხალხმა ბოლო პერიოდში, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო. ეკონომიკა ასევე მნიშვნელოვნად არის გააჯაჭვული ბრექსიტთან. ბოლო მონაცემები რაც ნახე, Deutsche Welle წერს, რომ მას შემდეგ რაც ბრიტანეთმა ბრექსიტი ჩაატარა, ზარალი იყო 87 მილიარდი ფუნტი. ევროში 101 მილიარდ 400 მილიონი ევრო. გარდა იმისა, რომ ეკონომიკურად ძალიან დიდი ზარალი მიიღო ბრიტანეთმა, დღეს ისეთ გაურკვევლობაში არიან, რომ ამ ორი ქვეყნის არჩევნები მე მგონი მონაგონი არის, ბევრი კენჭისყრა ჩადა. დათვალე რამდენი კენჭისყრა იყო ბრექსიტთან დაკავშირებით ბოლო ორ კვირაში, მარტო თუ ბოლო სამ კვირაში. ესე იგი იყო კონკრეტული ბრექსიტის შეთანხმებასთან დაკავშირებით იყო 3, 8 ინიციატივა იყო როდესაც ინდიკატიური ხმის მიცემის შესაძლებლობა მიეცა უშუალოდ პარლამენტს. საერთო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ
კიდევ არის წინ პერსპექტივაში დღეს ხვალ ასეთი ტიპის შესაძლებლობა ეს ნამდვილად ამის შემდგომი განხილვა და ანალიზი მე იქნება ძალიან სერიოზულად ძალიან ისტორიკოსებიც გააკეთებენ ამის კვლევას ვინ არის ამაში დამნაშავე ამის ხელშემწყობი ერთი დღევანდელობაში ერთადერთი რაც ცხადზე ცხადი არის და რაშიც ყველათან ხდება დიდი ბრიტანეთის შიგნითაც მის გარეთაც შეთანხმების გარეშე დიდი ბრიტანეთის ევროკავშირიდან გასვლა ყოველგვარი შეთანხმების ესე კარის მოჯახუნებით გასვლა დამღუპველი იქნება დიდი ბრიტანეთისთვის ჩააგდებს რეცესიაში ძალიან სერიოზულ ზიანს მიაყენებს ბრიტანეთის ეკონომიკას ბრიტანულ ვალუტას თითოეული ოჯახის ბრიტანული ოჯახის საფულეს აუცილებლად ძალიან სერიოზულად არტყავს ამას ათვიცნობიერებს ყველა ათვიცნობიერებს ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრიც ეხლა არის გარკვეულწილად ესე პასუხისმგებლობების მხრებზე გადალაგების მცდელობა ყველას მხრიდან მაგრამ გუშინ საღამოს 7 საათიანი მთავრობის ხდომის შემდეგ ტერესა მეიმ მიმართა უკვე ფაქტიურად ოფიციალურად ევროკავშირს კიდევ გადავადების მცირედი ვადით გადავადების თხოვნით მომავალ კვირას ერთი კვირის თავზე ზუსტად 10 აპრილს გაიმართება საგანგებო სამიტი ეს უკვე დანიშნულიც იყო აქამდე იმიტომ რომ ევროკავშირში არის ძალიან სერიოზული მზადება უშეთანხმებო დიდი ბრიტანეთის გასვლისთვის რეალურად ამას განიხილავენ როგორც ოფციას არავის არ უხარია არც თვითონ ევროკავშირში არ უხარია მაგრამ არის ძალიან სერიოზული ალბათობა ეხლა რაც არის მნიშვნელოვანი რომ ტერესა მეიმ მოიწვია სასაუბროდ და სამსჯელოდ ოპოზიციის ლიდერი ლეიბორისტების ლიდერი ჯერემი კორბინი რომელიც სიამოვნებით დამთავრდა მოლაპარაკების შესაძლებლობას უბრალოდ ძალიან სერიოზულად კითხვის ნიშანი დგას რაზე შეიძლება შეთანხმდნენ ბრიტანეთის პრემიერი და ოპოზიციის ლიდერი მაშინ როდესაც შეთანხმება არ გადაიხედება ევროკავშირის მხრიდან ტერესა მეი ამბობს რომ აუცილებლად უნდა იყოს ნებისმიერი შიდა შეთანხმების ნაწილი უნდა იყოს მის მიერ მოლაპარაკებული შეთანხმება ევროკავშირთან ეს შეთანხმება სამჯერ ჩავარდა და მეოთხედაც ძალიან მაღალი ალბათობით ასეთ შეიძლება მოხდეს ერთადერთი ყველაზე ახლოს აი ამ გასული კენჭისყრების დროს რომელიც ყველაზე ახლოს მივახლოვდა და აქ სხვათა შორის ოპოზიციურმა პარტიამ ამას ხარი დაუჭირა ეს არის საბაჟო კავშირში დარჩენა და ისე გასვლა ანუ ერთიანი საბაზრო სივრცის და საბაჟო კავშირის შენარჩუნებით გასვლა ევროკავშირიდან როგორც ადრე მოგახსენეთ ეს არის ნორვეგიული ვარიანტი უბრალოდ ამას კი მხარი დაუჭირა ოპოზიციურმა ლეიბორისტულმა პარტიამ მაგრამ რამდენად მზად იქნება თვითონ კონსერვატორებში ესე ვთქვათ ყარი მხარდამჭერები ბრექსიტის ყარი მხარდამჭერები მაგალითად თავდაცვის მინისტრია და ასევე სხვა მინისტრთა კაბინეტის წევრები რომლებიც მოუწოდებენ რომ ესეთ გასვლა არ გასვლას და დაშლა არ მოშლას მათ ურჩევნიათ რომ ყარი გაიხუროს დიდმა ბრიტანეთმა და დროზე გავიდეს ევროკავშირიდან ნებისმიერ შემთხვევაში რეზუმეს სახით ვიტყვი რომ ეს გადავადებაც ვერ იქნება ხანგრძლივი დიდი ბრიტანეთის პრემიერის თვითონ მიიჩნევს რომ 22 მაისამდე დიდმა ბრიტანეთმა უნდა დატოვოს, იმიტომ რომ 23-26 მაისს არის ევროპარლამენტის არჩევნები, არ უნდა ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრს ევროპარლამენტის არჩევნებში დიდი ბრიტანეთის მონაწილეობა, თუმცა თუ შეთანხმებამდე ვერ მივიდა საქმე და მოუწია მას ევროპარლამენტის არჩევნებში დიდი ბრიტანეთის მონაწილეობის მიღება, მაშინ აქ უკვე სერიოზულ გადავადებაზეა საუბარი 1 წლით, 2 წლით, მაგრამ აი ეს uncertainty ეს გაურკვევლობა არის ძალიან სერიოზული დრამა. ეკრემ აქვს რომ ეს თემა არ მთავრდება დღეს და ვერც დამთავრდება
მოხდება ბევრი მიზეზით, იმიტომ რომ ნამდვილად საინტერესო იქნება ჩვენთვისაც რა გაგრძელება შეიძლება მოყვეს. აუცილებლად მომავალ ჩვენს თემაშიც ეს ცხელი თემა იქნება ერთმნიშვნელოვნად, ისევე როგორც ისრაელის ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები ნატოს დაბადების დღეზე ხვალ ისრაელის პრემიერ-მინისტრი ისევ ეწევა რუსეთს, ესე ძალიან მნიშვნელოვანია. მომდევნო კვირის ანონსი უკვე გაკეთებულია, თუმცა აუცილებლად სოციალურ ქსელშიც რა თქმა უნდა ანონს და შემდეგი 4 შევთ ისეთ ერთ იქამდე Forbes-ზე ბუკა პეტრიაშვილის მორიგი საინტერესო ბლოგი შეგიძლიათ წაიკითხოთ. დღეს მადლობა მას საინტერესო მიმოხილვისათვის, ტრადიციული მოგზაურობისთვის მსოფლიოს გარშემო, რა თქმა უნდა, პოლიტიკურ ჭრილში. წინ სარეკლამო პაუზა გვალდება და რამდენიმე წუთში გებრუნდებით. რამდენიმე დღის წინ პრემიერ-მინისტრის მასპინძლობისას აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ რეგიონში მსხვილი ევროპული ინვესტიციის შესახებ პრეზენტაცია გამართა. მულტიფუნქციური მწვანე ქალაქის მშენებლობა ქობულეთში 9 მილიონი ლარის ოდენობით ინვესტიციის განხორციელებას ითვალისწინებს. პროექტის დეტალებს და არა მხოლოდ ამ კონკრეტული პროექტის შესახებ ამჯერად უკვე სტუდიაში აჭარის მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე რიჟვაძე შემოგვიერთდა. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის რომ ხართ საქმიანი სტუდიაში და მიხარია რომ უკვე სტუდიაში გხედავთ და არა ჩართვით. ბევრი საინტერესო პროექტი დაანონსდა აჭარაში. ჯერ იყო ქობულეთში 9 მილიარდიანი პროექტი, რომელიც პრემიერმა დაანონსა და კიდევ ბევრი სიახლე არის იყო სპორტულ ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით თქვენი პრეზენტაცია. მოდით შევაჯამოთ ჯერ ის რაც ბოლო დღეების განმავლობაში ჩვენ აჭარიდან მოვისმინეთ, რა იგეგმება 2019-20 წლების განმავლობაში ამ კონკრეტულ პროექტებთან დაკავშირებით. დილა მშვიდობის, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. რამდენიმე დღის წინ აჭარაში ჩვენ დავიწყეთ უმსხვილესი საინვესტიციო პროექტის განხორციელება, რომელიც იქნება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისთვის, განსაკუთრებით აჭარის ეკონომიკისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დრაივერი. ეს არის პრაქტიკულად მწვანე ქალაქი ქალაქში, ქობულეთში. მთელი შესაბამისი ინფრასტრუქტურით აქ მოხდება როგორც სასტუმრო კომპლექსის განვითარება, ასევე სპორტულ გამაჯანსაღებელი ინფრასტრუქტურის განვითარება, როგორც ფეხბურთის, შოგბურთის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია აჭარისთვის გოლფის მოედნის განვითარება და დარწმუნებული ვარ ეს პროექტი შეძლებს მოიზიდოს მაღალბიუჯეტიანი ტურისტები და ადგილზე შექმნას კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობები, როგორც დასაქმების, ასევე რა თქმა უნდა შემოსავლების. ქობულეთს ერთიანი გეგმა რამდენად აქვს? დღეს ზუსტად ვაცნობდი მაყურებელს, რომ აღმაშენებლის გამზირზე ასევე ქობულეთში გამოცხადებული არის კიდევ ერთი ტენდერი, რომთაც 400.000-ზე მეტი არის პირველადი თქვა ტენდერის პირობით თანხა, ასევე სასტუმრო სასაშენებელი. აუქციონზე არის თუ არა რაიმე ერთიანი გეგმა, რომელშიც დღეს მოქმედებთ და რომლის მიხედვითაც სწორედ ეს რამდენიმე ლოკაცია გამოჩნდა პირველ ეტაპზე, ჩვენ რასაც უყურებთ და უნდა ველოდოთ თუ არა თქვა ქობულეთის სხვა მიმართულებით განშლებსაც მთელი წლის განმავლობაში. არა მარტო ქობულეთში, ზოგადად აჭარაში ჩვენ გვაქვს შემუშავებული საპრივატიზაციო გეგმა, რომლის საფუძველზეც პერიოდულად ხდება ინვესტორთა დაინტერესების საფუძველზე შესაბამისი კონკრეტული მიწის ნაკვეთების გამოტანა აუქციონზე და შესაბამისი პირობების საფუძველზე. აი, ქობულეთს თქვა რა ტიპის კურორტი ხო? რა ტიპის კურორტი გინდათ რომ ქობულეთი ჩამოყალიბდეს, რა ტიპის თქვა გათვლა გაქვთ ამ ქალაქთან დაკავშირებით? თუ არის ეს ხედვა? ქობულეთი თავისი შინაარსით ისტორიულად და ტრადიციულად იყო კურორტი დასასვენებელი და რა თქმა უნდა სწორედ ამ მიმართულებით უნდა განვითარდეს. ჩვენ გვაქვს გეგმა რომ სანაპირო ზოლი განსაკუთრებით და ის კონკრეტული მიწის ნაკვეთები, რომელიც არის დარჩენილი, რა თქმა უნდა ტურისტული ინფრასტრუქტურას უნდა ემსახურებოდეს და უნდა განვითარდეს. ამავე დროს ვაპირებთ რომ ინდუსტრიული მიმართულებით უკვე პერიფერიებში მოხდეს ქობულეთის განვითარება. ეს ჯამში მოგცემს შესაძლებლობას ტურიზმი და ინდუსტრია ერთად ქმნიდეს შესაბამის დამატებითი. არის თუ არა ხედვაში, ძირთად რომ ვაღიაროთ, აჭარაში ტურისტები ასე ნაწილობენ, რომ ბათუმში შედარებით უფრო მაღალმხარჯველი, თქვათ, იგივე ადგილობრივი ტურისტი იყრეთ თავს, ქობულეთში შედარებით უფრო იაფად, თქვათ, ვისაც სურდა დასვენება. აი ამის დივერსიფიცირების მცდელობა არის დღეს ასეთი მაღალი კლასის სასტუმროების, თქვათ, შეტანა ქობულეთში და ამ ფორმით რაღაცა ლოკაციის შექმნა? შეხედეთ ბათუმში ისტორიულად ასე არის ხო ქობულეთში. ბათუმში პრაქტიკულად
მიწის ნაკვეთები განვითარების საშუალება უკვე შეზღუდული არის. შესაბამისად, ძირითადი განვითარების დინამიკა, რა თქმა უნდა, ახლა გადაინაცვლებს ქობულეთში და ეს პროექტი იქნება, მე როცა ვთქვი, რომ იქნება დრაივერი ადგილობრივი ეკონომიკისთვის, გულისხმობ, რომ სწორედ ახალი ტურისტული ნაკადები, რომელიც რეგიონს ესაჭიროება, სწორედ აღნიშნული პროექტების საფუძველზე უნდა მოვიზიდოთ. რაც შეეხება ზოგადად გრძელვადიან განვითარებას, ჩვენი ხედვა არის, რომ ტურიზმი როგორც ტურისტების შემოდინების კუთხით იყოს დივერსიფიცირებული და რამდენიმე სტრატეგიულ მოლაპარაკებას ვაწარმოებთ სხვადასხვა ქვეყანასთან, რომ ახალი ტურისტული სეგმენტები მოვიზიდოთ, ამავე დროს გვინდა რომ 4 სეზონზე მიმზიდველი იყოს მთლიან დაჭერა და განსაკუთრებით ქობულეთის. სწორედ ამიტომ ქობულეთი უნდა განვითარდეს, რა თქმა უნდა, ტურიზმის მიმართულებით და ეს არის ყველაზე დიდი ტურისტული ინფრასტრუქტურა, რომელიც შეიქმნა. ბატონო თორიკაი, 4 სეზონის მიმზიდველობასთან დაკავშირებით ბმაშია ასევე თქვა სპორტული ინფრასტრუქტურა, რომელიც თქვენს ახსენეთ, ეს უფრო ალბათ გასართობი ნაწილია დასასვენებელი, მაგრამ ძალიან დიდ ბმაშია 4 სეზონის კურორტთან მიმართებაში სპორტული ტურიზმი, აი შეკრებების მოწყობა, როდესაც სხვადასხვა სპორტული გუნდები ჩადიან ამა თუ იმ ქვეყანაში და იქ აწყობენ შეკრებას. აი ამ მიავამბობ, თქვა თავრობამ უნდა აშენოს რაღაც ცენტრები, სადაც შეკრება მოეწყობა, მაგრამ ამის სტიმულირებისთვის და ამის პოტენციალს თუ ხედავთ თქვენ ბათუმში, რომ თუნდაც მეზობელი ქვეყნებიდან მივიღოთ სხვადასხვა დონის საფეხბურთო, საკალათბურთო და შემდეგ გუნდები და მათ იქ მოაწყონ შეკრება, ეს საკმაოდ მაღალ ბიუჯეტიანი, ასე ვთქვათ, ესეც არის ტურიზმის ერთი ნაირსახეობა, სპორტული ტურიზმი და ამ მიმართულებით დაახლოებით 400 მილიონი ლარი იხარჯება ტურისტული სპორტული ინფრასტრუქტურის განვითარებაში. პრაქტიკულად წლის ბოლოს უკვე დასრულდება სტადიონის მშენებლობა UEFA-ს მეოთხე კატეგორიის, ასევე შენდება სპორტული კომპლექსი მრავალფუნქციური და ყოველთვიურად გვინდა რომ უმასპინძლოთ საერთაშორისო მასშტაბის სპორტულ ღონისძიებებს, რომელიც როგორც რეგიონის მარკეტინგის თვალსაზრისით, ასევე რა თქმა უნდა სასტუმროების დატვირთვისთვის, ზოგადად შემოსავლების გაჩენისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. 6 აპრილს იწყება ძალოსნობის საერთაშორისო ჩემპიონატი ბათუმში, გასუწევს მასპინძლობთ ჩვენ ჭადრაკის საერთაშორისო ოლიმპიადას და ძალიან ბევრი ღონისძიება იქნება, რომელიც თუნდაც არა სეზონზე შეძლებს როგორც მედიის ყურადღების მიპყრობას, ასევე რა თქმა უნდა ტურისტებისთვის და სტუმრებისთვის იქნება საინტერესო, რომ ეწვიან აჭარას. 2019 არის ევროპის სპორტის ქალაქად დასახელების წელი ბათუმისათვის, თუმცა ეს კიდევ ერთი გამოწვევა აქვს ბათუმს, რომელთან დაკავშირებით ჩვენი მაყურებელი ინფორმირებულია, იმედი მაქვს, რომ კარგად წაიკითხეს ის მულიც, რითაც შეგვიძლია, რომ ბათუმს ერთგვარ მხარდაჭერა გამოუცხადოთ აჭარას. ეს არის მსოფლიო ტურიზმის ოსკარად წოდებული World Travel Awards-ი დაჯილდოება, რომელზეც ბათუმი არის ნომინირებული. აი ამ ნაწილში ცოტა მინდა თქვენც გახდეთ ამ შემთხვევაში მხარდამჭერი და ჩვენი საზოგადოების თვის თქვა ინფორმაციის მიწოდებელი, რამდენად მნიშვნელოვანია ამ სტატუსის მიღება, ზოგადად ნომინირება და რას ნიშნავს ეს ბათუმისთვის? ნომინაცია, რომელიც თქვენ დაასახელეთ, იწოდება ერთგვარ ტურიზმის ოსკარად ზოგადად ამ ინდუსტრიაში და პირველ რიგში კარგია რომ ბათუმი არის ნომინაციაზე წარდგენილი, მაგრამ უფრო კარგი იქნება თუ გავიმარჯვებთ და ბუნებრივია ჩვენ ყველამ ერთად ხმის მიცემის პროცედურა არის აპრილის თვის ბოლომდე და ყველანი ერთად უნდა გავერთიანდეთ რომ ბათუმმა გაიმარჯვოს და შესაბამისად ჩვენმა ქვეყანამ გაიმარჯვოს. ეს იქნება კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი ბათუმის და ზოგადად ქვეყნის პრომოციის თვალსაზრისით. ბატონო თონიკე, თქვენ რამდენიმე დღის წინ იყო განცხადება 2 მილიარდი თუ არ ვცდები და ასახელეთ, რომელზეც ესაუბრებით რეპუტაციულ ინვესტორებს, ვინ არიან ეს რეპუტაციული ინვესტორები, ვისთან გაქვთ კომუნიკაცია და ძირითადი მიმართულებები, ალბათ ტურიზმი, მაგრამ კიდე რა მიმართულებით შეიძლება რომ მიიღოს აჭარამ მთლიანად რეგიონმა ინვესტიცია. ერთი პროექტი, რომელზეც უკვე მივახციეთ შეთანხმებას, ეს არის 9 მილიარდი ლარის ინვესტიცია, არანაკლებ და არანაკლებ 500 ადამიანი დასაქმდება. ჩვენი მთავარი გათვლა, რა თქმა უნდა, არის ხარისხობრივ ინვესტიციებზე, რომელიც შეძლებს ადგილზე შექმნას სარგებელი. რაც შეეხება იმ კონკრეტულ გეგმას, რომლის საფუძველზე ჩვენ უნდა შევძლოთ აღნიშნული მაჩვენებლის გაოთხმაგება პრაქტიკულად, გულისხმობს როგორც რეპუტაციური ინვესტორების მოზიდვას, ასევე რა თქმა უნდა გულისხმობს უკვე არსებული ინვესტორების
თვის კიდევ დამატებითი საინტერესო საინვესტიციო წინადადების შეთავაზებას. მე დღეს რა თქმა უნდა არ დავასახელებ ინვესტორთა ჯგუფებს, რომელთაც ჩვენ გვაქვს პრაქტიკულად ევროპის რამდენიმე ძირითად ქვეყანასთან მოლაპარაკება, როგორც დიდი ბრიტანეთი, ასევე პოლონეთი, გერმანია, საფრანგეთი და როცა უკვე მომწიფდება აღნიშნული მოლაპარაკებები, შემდეგ უკვე შეგვეძლება აქაც უნდა ველოდოთ, რომ აჭარის თქვათ მთელი მასშტაბით არის შეთავაზებები გაკეთებული ისეთივე როგორც არის ქობულეთი, მაღალმთიანი აჭარა თუ ბათუმზე არის უფრო მეტად ინტერესი. ჩვენ უკვე ვცდილობთ, რომ ის ხედვა, რომელიც ეხება ეკონომიკის ინკლუზიურ განვითარებას, თანაბრად გავავრცელოთ ყველა მუნიციპალიტეტში და როგორც აღნიშნე, ბათუმში უკვე განვითარების საშუალება ტერიტორიული და ქალაქმშენებლობის თვალსაზრისით არის საკმაოდ შეზღუდული, შესაბამისად სხვა მუნიციპალიტეტში გადადის უკვე განვითარების ტალღა. ქობულეთი იყო პირველი, თუმცა ვაპირებთ, რომ შემდეგ თვეებში ახალ პროექტებზე მოგიწვიოთ, რომლებიც სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში იქნება დაანონსებული. განსაკუთრებით მაღალმთიან აჭარაში, სადაც 800 სტუმროს მშენებლობა მიმდინარეობს, ეს არის კურორტი გოდერძი და ეს იქნება მართლა მსოფლიო კლასის ჩვენ ვერ მოგვიყოლი 4-ვე სეზონის თქვათ ტურიზმის პოტენციალის ათვისებაზეც იმედია მოვასწრებთ კიდევ საუბარს, მაგრამ თქვენ ახსენეთ ბათუმის განაშენიანება, ჩვენთან ეთერშიც გაქვთ ნათქვამი, რომ მიმდინარეობს მუშაობა იმისათვის, რომ იყოს გარკვეული პრობლემები გადაჭრილი. დღეს ბოლო სიახლე იყო მათ შორის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით, როდესაც რამდენიმე შენობასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება იქნა მიღებული. დღეს თქვენი შეფასება მაინტერესებს, აი დღეს როგორ აფასებთ ბათუმში განაშენიანების მხრივ რა მდგომარეობაა? ეს არის პრობლემური, კრიტიკული, უკვე ჩარევა საჭიროებს, მათ შორის უკვე აშენებული შენობების დანგრევისათვის თუ აი რა სივრცე რჩება იმისათვის, რომ ის შეცდომები რაც იყო დაშვებული და მე ასე მგონია, რომ დაშვებული არის რიგი შეცდომები გამოსწორდეს. მე ვთვლი, რომ გრევა არ არის გამოსავალი, ეს ერთი, რაც შეეხება ზოგადად გამოწვევებს, რომელიც ამ მიმართულებით არსებობს, ქალაქის თვითმმართველობა ძალიან აქტიურად მუშაობს, უკვე გამოცხადებული არის სახელმწიფო შესყიდვა გენგეგმის მომზადების თაობაზე. ამავე დროს გარდამავალ პერიოდში ძალიან დეტალურად ხდება პროექტების ანალიზი. ჩემთვის არგუმენტი, რა თქმა უნდა, არ არის არაფრის კეთება, თუმცა რასაც ვაკეთებთ, უნდა გავაკეთოთ სწორი მიმართულებით, ისე როგორც ქალაქის განაშენიანება და ზოგადად ქალაქის პერსპექტივა საჭიროებს. სწორედ ამიტომ პროაქტიული ნაბიჯები უკვე გადადგმულია, როგორც განაშენიანების რეგულირების შემუშავებასთან დაკავშირებით. ამავე დროს ის პროექტები, რომელიც არის მიმდინარე, რომელიც საჭიროებს განხილვას და მნიშვნელოვანია რომ ჩვენ გქონდეს მაღალი კაპიტალტევადი პროექტები, ისე რომ ქალაქის ინტერესი არ დავაზიანოთ, რა თქმა უნდა, დეტალურად განიხილება და შესაბამისი მოქმედი რეგულაციების დაკმაყოფილების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს პროექტები. ეს არის თქვენთვის, ბოდიში ვექა, პრობლემა, როცა ინვესტორებს ელაპარაკებით, რომ თუნდაც ჯერ გეგმა არ არსებობს, დღეს ერთგვარად ბევრი კითხვის ნიშნები შეიძლება უჩნდებოდეს ინვესტორს, იმიტომ რომ არ იცის რა იქნება გეგმის შემუშავების შემდეგ. ოდესმე მე დამდგარხართ ამ რეალობის წინაშე, რომ ინვესტორებს აქვთ ბარიერად სწორედ ეს საკითხი? რა თქმა უნდა, ინვესტორებისთვის, დეველოპერებისთვის მნიშვნელოვანია განსაზღვრულობა, თუნდაც იმ რეგულაციების სტაბილურობა, სწორედ ამიტომ ძალიან აქტიური კომუნიკაციის საფუძველზე ჩვენ, რა თქმა უნდა, ვაცნობთ იმ მიმდინარე საკითხებს, რომელზეც მუშაობთ და იმ თუნდაც დაგეგმილ რეფორმებზე და რეგულაციებზე, რომელიც თუნდაც ამ სფეროში იქნება. მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ჩვენი კონტექსტი, თუნდაც ინვესტიციების მოზიდვის, რა თქმა უნდა, მხოლოდ ქალაქმშენებლობით ნაწილს არ ეხება, ეს უფრო ფართო სივრცეა მოქმედების და ეს არ არის წინაღობა, რომელიც ერთის მხრივ ეკონომიკას დაამოხრუჭებს ან ქალაქის ინტერესს დააზიანებს. ამიტომ ჩვენ გვაქვს ზუსტი გეგმა, რომ ქალაქს უნდა გქონდეს გეგმა და დარწმუნებული ვარ თვითმმართველობა ძალიან მალე მიიყვანს ამ საქმეს ბოლომდე. ამის პარალელურად, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა განვავითაროთ ეკონომიკა და უნდა შევქმნათ მეტი სამუშაო ადგილი. ეს არის ჩვენი ნაწილიც არის, ვთქვათ, გეგმებთან დაკავშირებით. თბილისის, ვთქვათ, მაგალითი რო ავიღოთ, ზონირების საკითხები აქტიურ განხილვაში იყო და თბილისის გეგმაზე დაიწყო მუშაობა, დასრულდა და შემდეგ, ანუ იქ არის ნებართვა
უსაფრთხოების საკითხი, რომელიც გაცემულია და უკვე ახალი ზონირებით აღარ შეიძლება თქო განაშენიანება, ანუ იგივე პრობლემების წინაშე რომ ბათუმი არ აღმოჩნდეს, ამდენ კრიტიკულად, აი დროში თქვენ როგორ უყურებთ თვითმმართველობამ ამდენ სწრაფად უნდა იმუშაოს, რომ გენგეგმა იყოს მაქსიმალურად მოკლევადებში დამტკიცებული, თუმცა ეს არ რთული იქნება ხომ მოკლევადებში გენგეგმა. მე რა თქმა უნდა თავ შევიკავებ, რომ თვითმმართველობის საკითხში ესე ძალიან დეტალურად შევიდე, თუმცა ვიტყვი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ერთობლივი მუშაობა იმ კონკრეტულ საკონსულტაციო კომპანიასთან, რომელიც იქნება შერჩეული, თუნდაც ქონების დეპარტამენტის მიმართულებით, რა თქმა უნდა, არქიტექტურის სამსახურის მიმართულებით, რომ ის კონკრეტული შემთხვევები, რაც თქვენ ახსენეთ, თბილისის მაგალითზე, ჩვენ ავირიდოთ და მაქსიმალურად ეფექტურად გადავჭრათ უკვე გენგეგმის მომზადების ეტაპზე და პოსტფაქტუმ არ გვიწევდეს ამ საკითხებზე რეაგირება. მსხვილი ინვესტიციებია და ნუ მათ შეიძლება შეჯამებისათვის სწორედ თუმცა მე არ ამგონია რომ აქ ჩვენ ძალიან ბევრი кейსი გქონდეს აღნიშნული ვინაიდან პრაქტიკულად გაცემული ნებართვების მონიტორინგი რეესტრი უკვე გაკეთებულია და დარწმუნებული ვარ ინვესტორებთან შეიძლება დეველოპერებთან შესაძლებენ დაბალანსებული კომპრომისული ვარიანტების მიღწევას. შეჯამებისათვის 4 სეზონის ტურისტულ პოტენციალზე მინდა გითხოთ საერთო ჯამში 2019-20 წლების განმავლობაში აჭარის რა პერსპექტივებს ხედავთ და რა სამუშაოები ჩაატარეთ და გაქვთ ჩასატარებელი იმისათვის რომ ის სურვილი და ის სამუშაო დაანონსებული რომელიც გულისხმობს იმას რომ აჭარა იყოს 4 სეზონით საინტერესო ტურისტული მიმართულებით მაის ტურიზმი იყოს განსაკუთრებით გააქტიურებული რა შედეგებზე გაგვიყვანს აქ რა თქმა უნდა ჩვენთვის სასურველი შედეგი არის კიდევ უფრო მეტად გავაუმჯობესოთ ის ზრდა რომელიც გვაქვს ტურისტული ნაკადების თვალსაზრისით ეს არის 16%-იანი ზრდა ყოველწლიურად და ხსოვს რომ ეს ავიყვანოთ უკვე 20%-ზე ზოგადად ტურისტების შემოდინების თვალსაზრისით ეს ერთი რა თქმა უნდა გვინდა რომ სპორტული ღონისძიებების თვალსაზრისით კიდევ უფრო მეტი სიახლე გქონდეს და მეტი პორტფელი იყოს არჩევანი გქონდეთ მეტი ჩვენს პოტენციურ სტუმრებს ვიზიტორებს ამავე დროს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მოხდეს კიდევ უფრო ფართოდ განვითარება ტურისტული ინფრასტრუქტურის იყოს წესრიგი თქვენ იცით რომ ბულვარში და მიმდებარე ტერიტორიაზე ძალიან აქტიურად მიმდინარეობს სეზონისთვის მოსამზადებელი სამუშაოები უნდა იყოს რა თქმა უნდა ხარისხი როგორც ტურისტული პროდუქტების ასევე სერვისების ნაწილში და უსაფრთხოების განცდა სწორედ ამიტომ ბათუმის საკრებულომ რამდენიმე კვირის წინ მოახდინა იქ ელექტრომობილებით გადაადგილების ანუ ველობილიკზეც აღარ შეიძლება მე ელექტრომობილი ველობილიკზე შეიძლება მხოლოდ ველოსიპედით გადაადგილება. ანუ ის და ჩვენ ჯამში რა თქმა უნდა ტურიზმი არის წამყვანი და ლოკომოტივი ადგილობრივი ეკონომიკისთვის და ზოგადად ჩვენი ქვეყნისთვის, თუმცა ჯამში ის საინვესტიციო ხედვა რომელიც გვაქვს, ჯამში ემსახურება რომ შევქმნათ არანაკლებ 6000 სამუშაო ადგილი და რა თქმა უნდა ეს ძირითადად მიიღწევა ტურიზმის 2019 წელს 2 წლის განმავლობაში დამატებით 6000 სამუშაო ადგილი ადგილობრივ დონეზე. წარმატებას გისურვებთ და იმედი მაქვს რომ ამ კონკრეტულ შედეგს საქმიანი დილის ეთერში შევაჯამებთ მიმდინარე სხვა პროექტებთან ერთად ეტაპობრივად. მადლობა სტუმრობისათვის თორნიკე რიჟვაძე აჭარის მთავრობის თავმჯდომარე იყო საქმიანი დილის სტუმარი. რამდენიმე წუთში კი უკვე ნინო ზამბახიძე და მისი სტუმრები შემოგვიერთდებიან. საქმიანი დილის ბოლო ბლოკში ნინო ზამბახიძე და მისი სტუმრები შემოგვიერთდნენ. დღეს უხვად არის ნინო წარმოდგენილი სტუდიაში. მასთან ერთად მასპინძლობთ IHS-ის სკოლის მოსწავლეებს ლიზი ტურაშვილს, მარია მიქაძეს, ავთო გუჯაფიძეს და საქართველოს ფერმერთა სადისტრიბუციო კომპანიის აღმასრულებელ დირექტორ შაკო ჯაფარიძეს. ნინო მოგესალმები. ამდენი სტუმარი ერთად პირველად ყავს. მოგესალმები, ანა. მიზეზი ჯესტები აღარ ვეტევი. და მინდა რომ უფრო მეტი სტუმარი მოვიყვანო ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან კარგი თვე აღმოჩნდა იმისთვის რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა აღმოვაჩინოთ და დღეს სიმბოლურია ის რატომაც მოვიწვია ამდენი ბავშვი და ასევე ფერმერთა სადისტრიბუციო კომპანიის ხელმძღვანელი იმიტომ რომ ფონდი 1000 ლეული გამოწვევის კორპორაციას ჰქონდა ასე ვთქვათ ნომინაციები სხვადასხვა მიმართულების გაიმარჯვეს ინოვატორმა ბავშვებმა და ერთ-ერთი გამარჯვებული რომელსაც ძალიან უნიკალური პროექტი ჰქონდა მოფიქრებული შევარჩია
მივიჭეთ ჩვენ ფერმერთა ასოციაციამ და ფერმერთა სადისტრიბუციო კომპანიამ იმისთვის, რომ 1 წლის განმავლობაში მათ ქონოდა ჩვენგან სტიპენდია, ყოფილიყო ეს მათთვის წამახალისებელი და ამავდროულად ეს ყოფილიყო მათთვის საშუალება იმისი, რომ რაც უნდათ ამასაკში უფრო სწავლობენ, დაკავებული არიან და რაღაცა ხო არის, როდესაც რაღაც ინოვაციას ქმნის, შეიძლება დამატებით რაღაცა ხარჯი ქონდეს, ვიფიქრეთ, რომ ამ კუთხით მათ დავეხმარებოდით. სწორედ ამიტომ მოვიწვია ბავშვები და მათ შორის ფერმერთა სადისტრიბუციო კომპანიის ხელმძღვანელი პირველი მასთან მინდა გადავიდე შეკითხვით, რომ მაყურებელმაც ორი სიტყვით გაიგოს, რას აკეთებს ფერმერთა სადისტრიბუციო კომპანია. შაკო, მოგესალმები, მადლობა ეთერში მობრძანებისთვის. პირველი რაც მინდა დაგისვა შეკითხვა არის ის, რომ როგორ ფუნქციონირებს ფერმერთა სადისტრიბუციო კომპანია, ჩვენ მსმენელს არაერთხელ და მაყურებელს არაერთხელ გაუგია თქვენი ორგანიზაციის შესახებ. უბრალოდ ორი სიტყვით რა აუხსნათ, რას ვაკეთებ და შემდეგ რატომ გახდა მნიშვნელოვანი სწორედ ესეთი ახალგაზრდების დაფინანსება სტიპენდიის სახით. მივესალმები თქვენს მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. თავდაპირველად დავიწყებ იმით, რომ ჩვენი კომპანიის შესახებ გეტყვით ერთი რამოდენიმე სიტყვას. კომპანია შეიქმნა დაახლოებით 3 წლის წინ და საქმიანობის სფერო კომპანიის არის სასტუმროებისა და რესტორნების ქსელების მომარაგება კვების პროდუქტებით. ჩვენ საქმიანობის დაწყებიდანვე გარდა ბიზნეს საქმიანობისა განსაზღვრეთ, რომ კომპანიას ექნებოდა გარკვეულწილად სოციალური პასუხისგებლობაც. ეს სოციალური პასუხისგებლობა გამოიხატებოდა იმაში, რომ ჩვენ გვინდოდა დავხმარებოდით და ვეხმარებით ფერმერებს მათ მიერ წარმოებული პროდუქციის რეალიზებაში და ასევე პოპულარიზაციას უწევთ ადგილობრივი წარმოების პროდუქციას. ჩვენ დაახლოებით 6 თვის წინ გავერთიანდით კომპანია სოფლიდან ჯისთან, შემოვიერთეთ, ასე ვთქვათ, ეს კომპანია, რომელიც ორიენტირებულია, ასე ვთქვათ, რიტეილ მომხმარებელზე და გარდა სასტუმროებისა და რესტორნების ქსელისა, ჩვენ უკვე შეგვიძლია, რომ ასე ვთქვათ, რიტეილ ბაზარიც მოვამარაგოთ ადგილობრივი წარმოების პროდუქციით. ჩვენ ქალბატონინო, თქვენ მოგეხსენებათ, მაგრამ მაყურებლისთვის აღვნიშნავ მე, რომ საკმაოდ აქტიურად თანამშრომლობთ ჩვენ საქართველოს ფერმერთა ასოციაციასთან. ეს თანამშრომლობა გამოიხატება იმაში, რომ ჩვენ ძალიან სწრაფი და მარტივი მიკვლევადობა გვაქვს თუნდაც ფერმერების მიმართულებით და ჩვენ ერთად შევქმნით, ასე ვთქვათ, აპლიკაცია აგრონავტი, სადაც ფერმერები არეგისტრირებენ თავიანთ პროდუქციას და შესაბამისად ჩვენ უკვე ამ აპლიკაციის მეშვეობით ძალიან სწრაფად და ეფექტურად ვახდენთ ამ ფერმერების მიერ წარმოებული პროდუქციის რეალიზებას. მე გამოვიყენებ შესაძლებლობას და დიდ მადლობას გადაგიხდით პირველ რიგში თქვენ ქალბატონინო და თქვენს კოლექტივს იმ თანამშრომლობისთვის, რომელსაც თქვენ ახორციელებთ ჩვენთან ერთად. ინოვაციები ზოგადად ჩვენი კომპანიისთვის და ახალგაზრდების ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ არაერთი ინოვაციური უშუალოდ ჩვენი ინიციატივით არაერთი ინოვაციური პროდუქტი ვაწარმოეთ ჩვენს ფერმერებთან ერთად, რომელიც საქართველოში საერთოდ არ იწარმოებოდა აქამდე და შევთავაზეთ ჩვენს მომხმარებლებს, რომელიც დღესდღეობით საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობს ქართულ ბაზარზე. სწორედ ეს ინოვაციები და ახალგაზრდების ჩართულობა იყო ამ ახალგაზრდების ჩართულობა გამოიწვია ის, რომ ჩვენ გადავწყვიტეთ თქვენთან ერთად საქართველოს ფერმერთა ასოციაციასთან ერთად ყოველთვიური სტიპენდია სტიპენდიით დაგვეფინანსებინა 3 IAJS-ის სკოლის მოსწავლეები, რომლებმაც ძალიან ინოვაციური ტექნოლოგია გამოიგონეს, კერძოდ სარეველა ბალახთან ბრძოლის ტექნოლოგია. მე ვფიქრობ, რომ შაკო უფრო სწორი იქნება მათ ვკითხოთ, რატო გამოიგონეს ეს და მათ დაუტოვოთ შესაძლებლობა იმისი, რომ ამაზე ისაუბრონ და თქვენ მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ პირველ რიგში ჩემი ფერმერების სახელით, რომ მათ მიერ წარმოებული პროდუქციის რეალიზებას ახდენ და ასევე არ შეიძლება არ აღვნიშნოთ აპლიკაცია და USAID პროექტის ზრდა, რომელთა დახმარებითაც პრინციპში ჩვენ 21 საუკუნის რეალურად თანამედროვე ტექნოლოგია მობილური აპლიკაცია შევქმნით. ჩაკო, მადლობა ჩვენთან ეთერში სტუმრობისთვის და ეხლა გადმოვდივარ თქვენთან ბავშვებო ინოვაციიდან ინოვაციასთან. ესე ვთქვათ, პირველი რა შეკითხვაც მაქვს, რატომ სოფლის მეურნეობა და რატომ სოფლის მეურნეობისთვის განკუთვნილი ესეთი ინოვაციური მიდგომა?
მარიამ, შენი დავიწყოთ. კი ბატონო, პირველ რიგში მოგესალმებით. 21 საუკუნეში ყველაზე აქტუალური პრობლემა არის ეს სარეველებთან ბრძოლა და მოსახლეობის საკუთრების პრობლემა. ყველაზე აქტუალური. აი ეს მაინტერესებს, საიდან იცით ეს? ლიტერატურული წყაროებიდანაც, სოფლები გვაქვს და ფაქტიც ყველანაირად სახეზე არის და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ გაგვემარტივებინა ფერმერებისთვის მოსავლის აღება და ამავდროულად საქართველოს ფარგლებს გარეთ, აი მაგალითად აფრიკაში ხალხის სიკვდილიანობის ძალიან დიდი პროცენტული მაჩვენებელია და გადავწყვიტეთ, რომ ეს პრობლემაც ასე აღმოგვეფხვრა და საქართველოს გარეთაც ასე ვთქვათ მოგვიყვანა მოსავალი. ეხლა ორი გოგო ხართ, რას აკეთებს ბიჭი? ზოგადად ტექნიკური თვალსაზრისით ვარ დაკავებული, გოგოების რა თქმა უნდა მეხმარებიან საკითხებში, მაგრამ უფრო თეორიასთან აქვს კავშირი. იცი რა მაინტერესებს? ალბათ რომელიც გადაწყვეტ, თქვენ გამეცით პასუხი. ეს ყველაფერი ტექნიკური ბაზა თქვენთან სკოლაში არის თუ ამას თქვენ თვითონ იძენთ და უბრალოდ ინოვაციური მიდგომები გაქვთ თუ ამას ყველაფერს გასწავლიან? ჩვენ ესე იგი დავდივართ საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში, სადაც ჩვენი მენტორი გვეხმარება ყველაფერში. ეს სკოლასთან არსებულია თუ თქვენი ინიციატივა? სკოლის კლუბი არის ეს, სადაც ჩვენი მენტორი არის ბატონი თემურას ჭიჩუა და ის გვეხმარება ჩვენი იდეების განხორციელებაში. ანუ იდეა მიგაქვთ თქვენ და ბაზა არსებობს? კი. და სახელწოდება მითხარით თქვენი პროექტის როგორ ჩამოაყალიბეთ, მაგით ვერ დავამახსოვრე, მეხსიერებასთან მაქვს. აგრიკულტურული მოზაიკური ადიტიური შუქფილტრი აპკი შერჩევითი ფოტოსინთეზი. გაიცადე, ანა. შემდგომში რომ გაითვალისწინო. მეც ვერ დავამახსოვრე, რას ნიშნავს ხა კარგად მოყავით ეს ყველაფერი. ჩვენ შევქმნით აპკის ისეთი ოპტიმალური დიზაინი, რომელიც ფოტოსინთეზისთვის არის ყველაზე კარგი და ყველაზე სასარგებლო, წითელი და იისფერი სხივების მეშვეობით და ეს აპკი ხელს შეუშლის სარეველა მცენარებს განვითარებაში და მისცემს კულტურულ მცენარებს იმის საშუალებას, რომ განვითარდნენ სრულფასოვნად. რამდენი პრაქტიკული შეიძლება იყოს რაღაცა ნიადაგზე აპკის გაკეთება, ან რამდენი ხელმისაწვდომი შეიძლება იყოს, ან რა ფართობზე შეიძლება იყოს? პავილიონების სახით იქნება წარმოდგენილი. ესეთები არსებობს, ოღონდ არის შავი და თეთრი გამჭვირვალე აპკი, მაგრამ მათ აქვს სხვადასხვა ნაკლი. ხო, ეს მაგალითად შავი აპკი ათმობს ნიადაგს და ხელს უშლის კულტურული მცენარის განვითარებას. ეს გამჭვირვალე აპკი ყველანაირ სხივებს ატარებს და მხოლოდ ნიადაგს და აპკის შორის არსებულ ჰაერს ათმობს და ჩვენ გამოვიგვანით ისეთი რამ, რაც დათრგუნავს სარეველა მცენარეს და განავითარებს კულტურულ მცენარეს, რაც ადვილად იქნება. როგორ ასხვავებს ერთმანეთისგან? სარეველა და კულტურულ მცენარეს. კულტურულ მცენარეს სხვა სხივები სჭირდება ფოტოსინთეზისათვის და სხვადასხვა პროცესებისათვის, რომელიც მცენარეში მიმდინარეობს და სარეველა მცენარეს სხვა. და ამიტომ ის იფარება. ეს ნიადაგზე გადაეფარება და არა, ესეთი არა. ერთ რამეს უნდა შევთანხმდეთ, ანა, ეს არის ჩვენი მომავალი. მე ესე ვფიქრობ, ესეთი მიდგომებით უნიკალური იყო ის, როდესაც თქვენ პირდაპირ ისაუბრეთ იმას, რომ აი საქართველოში სოფლებისთვის მნიშვნელოვანია მსგავსი ინოვაციის შემოტანა, მაგრამ აფრიკაზეც გაქვთ რაღაცა, ხო, უდაბნოებზე გაქვთ აქცენტი და რატო უდაბნოებზე, ნამყოფი ხარ და იცით იქ მდგომარეობა თუ რეალურად ზოგადად დღის წესრიგში რო დგას პრობლემები, თქვათ იგივე საკვებ-წარმოებასთან, რომ შეიძლება რამოდენიმე ათეული წლის მერე შეიძლება მსოფლიო დადგეს პროდუქტის დეფიციტის ქვეშ. რასთან ზუსტად ეგ არის. ნამყოფები არ ვართ, რა თქმა უნდა, მაგრამ ესეც ვიცით ლიტერატურული წყაროებიდან და ამიტომაც გადავწყვიტეთ, რომ გავუკეთებინა საქართველოს ფარგლებს გარეთაც გავუკეთებინა ესეთი რამ, რაც მოიყვანდა მოსავალს და ძალიან ბევრ პრობლემას გადაჭრიდა ამავდროულად. ეგ როგორი სისტემაა, როგორ უნდა მოიყვანონ მოსავალი, თქვათ უდაბნოში? ისეთ ბუნებრივ პირობებს შექმნით დაბალტენიან ქვეყნებში, როგორც არის მაღალტენიან ქვეყნებში, ჩვენი სათბურის გამოყენებით. ეს არის სულ სათბურზე ვსაუბრობთ. და გრუნტზე არ შეიძლება თქვათ იგივე თქვენი აპკის გადაკრა ღია გრუნტზე, რომ თქვათ უფრო დიდი მასშტაბი იყოს, იმიტომ რომ სათბური რიგ შემთხვევაში ხოლმე ფინანსებთან არ დაკავშირდება. აპკის გადაკრა მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება თუ ტკნიანობა იქნება საკმარისი დონის. ჩვენი პავილიონი გამოიყენება იმისათვის, რომ შექმნეს საკმარისი ტენიანობა იმ არეალში, სადაც იქნება გადაფარული ჩვენი აპკი. და კარგით, ბოლო შეკითხვა, რას გეგმავთ? გაქვთ თუ არა კიდე ესეთი ინოვაციური იდეები და სოფლის მეურნეობაში? სხვები ვიცი, ძალიან კარგია და ბევრია, მაგრამ მე ძალიან მაინტერესებს ჩემი სფერო და სოფლის მეურნეობა. ამიტომ გთხოვთ, რომ ამაზე მიპასუხოთ.
ნუ ვაპირებთ რა თქმა უნდა პროექტის განვითარება, სამუდროულად ვაპირებთ რომ განვაგრძოთ ექსპერიმენტების ჩატარება და ძალიან ბევრი კვლევების შედეგად მე უფრო ახალი იდეები, ანუ მუშაობის პროცესში წამოვა რა თქმა უნდა ახალი იდეები და ნუ გუში რაც მოვიფიქრეთ ჩვენი ახალი იდეა, იმას ჩვენთვის დავეტოვებთ და ლეონარდო და ვინცი და შეგიძლიათ კონკურსი რო არის მობრძანდეთ და აი ესე ფაქტობრივად ყველა კონკურსზე უნდა ვიაროთ, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობის ინოვაცია ხან სტარტაპ ჰაბსა გადასარევეს 24 საათში ხო, ჯერჯერობით ავტორ და ყველგან დავდივარ და ესე იგი უნდა გავაგრძელო, იმიტომ რომ ესეთი ახალგაზრდების აღმოჩენა სწორედ ესეთ კონკურსებზე შესაძლებელია. დიდი მადლობა ბავშვებო, გისურვებთ წარმატებას და მე ვფიქრობ, რომ თქვენაირი ადამიანების მომავალი არის და თანამედროვე ტექნოლოგიების მომავალია სოფლის მეურნეობის და ჩვენი ქვეყნის განვითარება. ლიზი ტურაშვილი, მარია მიქაძე, ავთო გუჯაბიძე, სამივე წარმოადგენენ IHS-ის სკოლის მოსწავლეებს და შექმნეს სწორედ ის საოცრება, რაც ახლა პროექტი ყოველთვის ვერ გავიმეორებ. ჩვენთან ერთად იყო ასევე საქართველოს ფერმერთა სადისტრიბუციო კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი შაკო ჯაფარი და მადლობა ნინო ზამბახიძეს იმისთვის, რომ ეს ადამიანები საქმიანი დილის სტუდიაში მოიყვანა და ასეთი საინტერესო ამბები გაგვიზიარა. მადლობა კიდევ ერთხელ ასეთი სიახლეებისათვის და წარმატებას გისურვებთ ყველა ახალ კონკურსში და პროექტის განვითარების მანამ რომ ყველა ბიზნესი თუ აიღებს მენტორობას და სტიპენდიას და აუწესებს ახალგაზრდებს, ეს იქნება ჩვენი ინვესტირება მომავალში, ეს იქნება მათთვის ძალიან დიდი სტიმული და ჩვენთვის იქნება კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობა და ის ვალდებულება, რომ ჩვენ ავხსნათ მომავალი ფერმერების რეაქციას ამ სიახლესთან დაკავშირებით პრინციპში უახლოეს მომავალში. გარწმუნებ, რომ თქვენ ეთერში იქნება ეს ყველაფერი ექსკლუზიურად. მადლობა. მოგეთ დღეს ეს ძალიან საინტერესო და კარგი ამბებით ვასრულებთ საქმიანი დილას. ცოტა მოგვიანებით უკვე საქმის კურსის ეთერები დაიწყება ბექა ბაციკაძესთან ერთად. მე ხვალამდე გემშვიდობებით დილის 8-ზე და პირველზე შეხვდებით ერთმანეთს.